Მოგესალმებით, ძვირფასო ინტერნეტელი მაყურებლებო, ეთერშია გადაცემა, პეკატივის გადაცემა, საზოგადოება და განათლება და დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონი გოდერძი როჭიკაშვილი, რომელიც არის სტუმარი ხართ უმასპინძელი უკვე აღარ იცი ბატონო გოდერძი, იმიტომ რომ თქვენ განათლების კონსულტანტი ხართ ჩვენს ორგანიზაციაში, ჩვენს ტელევიზიაში, მაგრამ ამ გადაცემაში მაინც სტუმარი. მოდით აი ასე ვთქვათ, მე კი ამ გადაცემის წამყვანი ჟურნალისტი ქეთი სესიაშვილი, დღეს ძალიან სერიოზულ საკითხებს შევეხებით ბატონ გოდერძისთან ერთად. ეს არის მარიხუანას დეკრიმინალიზაცია და საერთოდ არა მარტო მარიხუანაზე რომ არ ვისაუბრეთ, ბატონო გოდერძი, იქნებ ვისაუბროთ საერთოდ ნარკოტიკებზე, ხო? მაგრამ დეკრიმინალიზაციაზე ეს თქვენ როგორც გადაწყვეტ, მოკლედ ჩვენი თემა იქნება მარიხუანას დეკრიმინალიზაცია, თუმცა ისე როგორ იქნება, რომ კიდევ ერთხელ არ შევეხოთ და ალბათ კიდევ მრავალგზის შევეხებით იმ სამწუხარო ფაქტსა და ამბავს, რომელსაც 13-14 ივნისის ტრაგედია ერქვა და ქვია, და ეს არა მარტო თბილისისთვის, არამედ სრულიად საქართველოსთვის. და ბატონი გოდერძი აუცილებლად ისაუბრებს ამ საკითხთან დაკავშირებით. იქიდან გამომდინარე, რომ ბატონი გოდერძი გახლავთ ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი, დოცენტი ხარისხი, თუმცა მე მას სულ პროფესორს ვეძახი, რადგან იგი საკმაოდ განათლებული ადამიანი არის და პროფესიონალი თავის საქმეში და განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ტექნიკურ მეცნიერებებში. სწორედ აქედან გამომდინარე, ბატონო გოდერძი, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და გითანაცნობთ 13-14 ივნისის ტრაგედიას, აი ამ სტიქიურ უბედურებას, რომელიც სრულიად საქართველოს ტრაგედია არის, და მინდა მაყურებელს კიდევ ერთხელ მიუსამძიმრო ის სამწუხარო დანაკლისი, ის დაღუპულები, რომლებიც აი ამ 13-14 ივნისის ღამეს შეეწირნენ, და იმ დაკარგულების შესახებ თანაუგრძნო, რომლებიც დღემდე ვერ უპოვიათ, და საერთოდ დაზარალებულებს მინდა ვუთანაგრძნო, რომლებიც დარჩნენ აბსოლუტურად ყველაფრის გარეშე. დაზარალებულებიც მაგიტომ ქვია და სრულიად ჩვენ ვართ დაზარალებული. რამ გამოიწვია ბატონო გოდერძი აი ეს ზარალი, რომელიც ალბათ გამოუსწორებელი ზარალი, ადამიანი ოჯახის წევრი, ახლობელი რომ დაგეღუპება, მეგობარი, ნაცნობი რომ დაგეღუპება აი ასეთი უბედურების დროს, ვიღაცამ ალბათ რაღაც არასწორი გააკეთა, ხო? და ვიღაცის არასწორი დაგეგმარებით მოხდა ეს ტიპი, ეს უბედურება, რომელსაც უბრალოდ შეაწმინდეს და თქვენს რომ ტიპი უბედურებაა. ჯერ არ შეუძლია და ალბათ შეწმინდეს არ იქნება, ალბათ ყველაფერი წასულ დაგეგმარება ნათლად შეხოდა. კი. აი რა სიტუაციაა, ჯერ მიესალმები ჩვენ ტელემაყურებლებს, ინტერნეტ მაყურებლებს. მე მინდა დიდი სამზიმარი უთხრა იმ ოჯახებს, რომლებსაც დაკარგეს წევრები. მთელ საქართველოს მინდა უთხრა დიდი სამზიმარი. და ვისურვო, რომ ასეთი რამეები აღარ განმეორდეს, თუმცა ძალიან ძნელია ხდება ჩვენ მდგომარეობაში. აგერ წინა გადაცემა თუ გახსოვთ თქვენ კაპატონებიდან, დავიწყეთ იმის სამზიმარით, რომ ქუგულეთში ბავშვები დაიწყნენ. აგეს შემდეგი გადაცემა არის ზალეში მოგმაიცის კიდევ რამდენი ნაყმიდეს ჩვენს ამ ბრძოლის ველზე. როდესაც ბრძოლა წაგებული ჯარი ტერიტორიას დოებს, იქ ნაღმავს ტერიტორიას, რომ რაში მეტი ზიანი მიაღენოს არის მოწინააღმდეგეს, თუნდაც გამარჯვებულს. დღეს ჩვენ ამ სიტუაციაში ვართ, ასე ფიგურულად ვთქვათ. ძალიან ბევრი დაგვიტოვა წინა ხელისუფლებამ, არასწორად გაკეთებული, არასწორად დადგმული, არასწორად გადაწყვეტილი. არ ვიცი რატომ ხდება, თუმცა მე ძალიან კარგად ვიცი რატომ ხდებოდა, მაგრამ აქ ამის ლაპარაკის ადგილი არ არის. და მაინც მოკლედ რომ ვკითხე, რა ხდებოდა? აი მე იმ დღესვე 14-ში, 15-ში, მაქსიმუმ 16-ში ჩემი პატარა გასკვნეკავა ძალიან მოკლედ, ძალიან მოკლედ, რომ მე არ ვთვლი საჭიროს, რომ ჩვენ აქ ვილაპარაკოთ ყველაფერზე დაწვრილებით, იმიტომ ეს ჩვენი საქმე არ არის.
ამ დათრუნები და ხანძრული ლაპარაკით უფრო შევაწუხებ ჩვენ იმ შესუხებულ და გაუბედურ ხალხს. ამიტომ ძალიან მოკლედ მოგახსენებ მე ჩემს აზრს. ესე არ ჩამოწერილ, მაგრამ ამდენი მიზეზი. კი ბატონო. პირველი მიზეზი, რა თქმა უნდა, აი ამ ტრაგედიისა, რასაც მდინარე ვერეს ტრაგედია დავარქვით, არის ის, რომ ბუნებამ ეს მოგვიტანა. მაგრამ აბა ნახოთ, ახლა შეიძლება ბუნებას მოუთხოვოთ პასუხი. ბუნებას პასუხი. გავასამართლოთ, დაიჭიროთ ციხეში შავსვა, თავ მოვაჭრათ. ამას ვერ გავაკეთებთ ისევე როგორც დაცებას. ამიტომ, როგორც წინა საუბარში ჰქონდა ჩვენ, ჩვენ შეგვიძლია ერთ-ერთი გავაკეთოთ, რომ ბუნების მოვლენები, ბუნების კატაკლიზმები შევაჭრეთ. კატაკლიზმები, ყველა მოვლენა ბუნების, უნდა კარგად შევისწავლოთ და ის მოვლენა, იმ მოვლენას არ მიცეთ საშუალება მოქმედდეს ჩვენ საწინააღმდეგოდ. აი ეს არის მთელი სწორი მიდგომა, სხვა მიდგომა არ არსებობს. და აი რა უნდა გავაკეთებინა? ახლა რა უნდა გავაკეთებინა? რამდენ რამე იყო? ახლა გეკეთეთ, აი თვითონ ამოიკითხოთ, თვითონ ესე იგი ბუნებას თავს ვანებთ, ბუნება ხალხსაც უნდა იმას აკეთებს, ჩვენ ამაში ვერ შევედი, ვერც მიწისძვრას ვეწინააღმდეგებით, ვერც კარბონულას, ვერც რაფის. ხო, ახლა ასეთი მიზეზი. ბუნებრივი პროცესების უცოდინრობა. მათი არ შესწავლა. ეს რომელ სამსახურს და არასწორი ჩარევა. რომელ სამსახურს? აქ გარკვეული დროიდან ყველა სამსახურის მოხსნა და მოსპობა მოხდა. აი წარმოიდგინე საქართველოში იყო უამრავი მეტეოროლოგიური სადგური, უამრავი. თუ არ მეშლება 360-ზე მეტი საქართველოს ტერიტორიაზე, თუ არ მეშლება. ყოველ შემთხვევაში ეს არ იყო 10, არ იყო 20 და არ იყო 100. ეს იყო გასული მეტი. აბსოლუტურად სუყალა სამსახური მოისმო. აბსოლუტურად სუყალა სამსახური მოისმო. ჩვენ დღეს ჩვენი მეტეოროლოგიური ცნობა, აი ვაცხადებენ ტელევიზორში რომ ყალე მოსოლუდნელი სამინდი, ეს არის აღებული საერთაშორისო მეტეოროლოგიური სადგურების მუშაობის შედეგი და მეორე იქ რაღაცა გასაშუალებული, თქვათ იმას რა ქვია, კიევსა და სტამბულს შორის რაცვლება არის და აქეთ კიდე ესე რაცვლება არის, გამიგეთ? ეს არ არის სამსახური, იმიტომ ჩვენი კლიმატი, ჩვენი მდებარეობა, ჩვენი განსაკუთრებული ბუნებრივი სივრცე არის ძალიან მრავალფეროვანი. იშვიათად ნახავთ ისეთ ტერიტორიას, სადაც ვთქვათ გაივლი 100 კილომეტრს და ზამთარი, ზაფხული, გაზაფხული შემოდგომას ყველაფერ ერთად შეხვდა. წვიმა, ქარი, თოთოული, ყველაფერი ერთად შეხვდა. გამიგეთ? აი საქართველოს ასეთ სასწაულზე, როგორ შეიძლება ასეთ ქვეყანაში მოხსნილი ყოფილიყო აი ეს სამსახურები? აქედან გამომდინარე, ჩვენ არ ვიცით, როდის რა მოხდება. როდის დაცხება, როდის და როდის გაწვიმდება. აი ხო, კარმაგაზგეთ, თორემ ის მასე რა ქვია, 13-14 შეგავე მოხდა, ხო, 15-16 გამოაცხადეს იგივე. დიახ. იყო? არა, არისო. იმის რომ აცხადებენ, აცხადა არ მოდის კაცო. სამგეროდ გუშინ მილიგასკდა ბაჟანიშვილის ქუჩაზე. ხო, ეს ესე იგი ბუნებრივ პროცესებს არ შევისწავლეთ. არავინ აღარ ისწავლის ამას. ახლა მეორე სამართლის შესახებ შეტყობინების არარსებობა. დე თავობას ახლა ენდურებიან და საყოველთაოდ რატომ დროზე არ მოახდინეთ ევაკუაცია? დიახ. აი რის საფუძველზე უნდა მომხდარიყო ევაკუაცია? ხო, როცა არავინ არ ელოდა. ხო, და ხოლოს იმის ცნობაზე რომ ტელევიზორში გამოაცხადეს 10 საათზე რომ იქნება ძველი წრმა? აი მითხარით ამის აი ამის საფუძველზე ვინმე ევაკუაციას დაიწყებს? არა, ბუნებრივია, იმიტომ რომ ძლიერი წვიმა არ არის იშვიათად არ ყოფილა ჩვენ. მართო ძლიერი წვიმა არის. ევაკუაცია საიდან მოხდნა? რომელიუბნების ევაკუაცია მოხდნა? რომელიუბნების? აი ეს სადნაცაა ხალხი. არა, სანამ წარმოთ არის ქუჩაში გავიყვანოთ, ვერსპარკში ჩავიყვანოთ, გასაგებია, მაგრამ რომელი ქუჩიდან უნდა გავიყვანოთ? რომელი კორპუსებიდან გავიყვანოთ? ეს ხომ უნდა ითქვას არა, ხოლმე მთელი თბილისი ევაკუაცია მოხდნა, კაცო. ეს ხო შეიძლება? ადამიანის არასწორი საქმეა. აი წარმოიდგინეთ, რომ ასეთ საშიში ხასიათის მქონე მდინარეს
ადამიანები ნელ-ნელა ნელ-ნელა მიუახლოვდნენ ისე რომ ზედ მდინარის პირას ბაღები გააკეთეს. ახლა ლაპარაკობ იმაზე რომ აი ეს გზა მთლიანად გაკეთებული იყო არასწორად. Да, там проектировка сам. Гетрет, гетрет, это просто давать гнем, როგორ როგორ ციყო. Да. Вообще ли ასე მოуახლოვდე იმ საშიშროებას? Да. რომელიც თვალნათლი ჩანს. Это хоть чем студентებს უთხარი. Э, როგორში ასე კიმის უჯრედი იყო დიდი. Да. Да, წრიულად ესე მოძებდა, შუაში იყო კარიერა ადგილი დატოვილი. Да, можешь здесь эти вещи до пехов сикнесас. И ведь это он фундамент. Ай, диди кваро იყოს ჩამოკიდური ჯაჭვზე. Кэш დაუდგები? Ара, გადმეთ შემიშინება. Ну, შედაოცება, когда я ходил вассартული окрет. Рогатавар, якида, им квазе уареси, ар могива. ცუდად გავხდება თქვენ მოდერძილზე. რატო გადაგაცოთ ეს? ადამიანს უნდა კონდეს წარმოდგენა იმის თუ რა მოხდება ცუდი ნაბიჯის შემთხვევაში. აი ყველაზე ცუდ შემთხვევაში რა მოხდება? დიახ. როდესაც ასე ახლოს მიდიხარ მდინარესთან. სადნა გაიქცე მერე მას. არადა კომუნისტების დროს, საბჭოების დროს ეს ზოლი მდინარის აქედეიკით გარკვეული სიფარტისა იყო გამოცხადებული როგორც ეროზიული. Да, сахмянობისთვის გამოსადეგარი. Ანუ იქ ბალიანო ყოფილიყო, სახლიანო შემოყო, გზანო ყოფილიყო და ასე შემო და ასე შემო. რა შეიძლება გზას? აღმოჩნდა რომ ეს გზა დიახ, გაკეთებული არა როგორც ახალი გზა. დიახ. არამედ როგორც ძველი გზის რეკონსტრუქცია. ასე შემთხვევაში არა ეს საჭირო гидротехнікуლი დასკვნა, არა ეს გეოლოგიური დასკვნა საჭირო, არა ეს სეისმოლოგიური დასკვნა საჭირო, არა ეს პროექტი საჭირო, არა ეს საჭირო. აი ასეთი კმედება იყო ვიდეო. ახლა ეს როგორც ამ ელაპარაკო, ვინც არ ვერავინ ვერ დამარცხნეს, მაგრამ ეს არ არის კრიმინალური შემთხვევა. ეს არ არის სისხლის სამართლის დანაშაული, რომელსაც მოყვა 20 კაცის 23 კაცს. ეს რასაც აცხადებენ ბატონო როდერძე, თორე ამბობენ რომ ძალიან ბევრი არისო დაღუპულიო. არ არის დაღუპული. ვერ გამორიცხა. ჯერ მარტო მთყარი რამდენ შთანთქავდა ბატონო ხო არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი ქაბატონკეთ მე მაგას ისხსე თქონდა ვერ იმას ვიზა, მაგრამ თუნდაც ორი ყოფილი. თუნდაც ორი ყოფილი ყო რა მნიშვნელობა აქვს? რატომ? რატომ? იმიტომ რომ შენ არ გინდა მოусმინო უფროს ადამიანებს, არ გინდა მოусმინო მწოდნეს, არ გინდა მოусმინო მას ვინც იცის და აკეთებ რაღაც უაზრობას, უაზრობას შენი პოზიციონალი ხუშტურის გამო. ეს ხუშტური იყო. ხო, რა შეიძლება კიდევ ჩქაროსნული გზად გამოცხადება მაგის? აი ელემენტარული საფი მათემატიკური გათვლა. სამ მათემატიკოს პროგრამისტი ხართ? 3 კილომეტრია სულ. დიახ. ჩქაროსნული გზაზე უნდა იყოს, ნუ 120 კილომეტრი მას უნდა იყოს, ხოს ჩქარო, რო ჩქაროსნა ჩერთობს. 120 კილომეტრი ჩქარი ამ 3 კილომეტრს გაარის რამე ხანში? ძალიან მალე. ძალიან მალე. ხო? კი, ძალიან მალე, ძალიან. 20 ნახევარი. წუთ ნახევარი. ეხლა აი ეს მანძილი წუთ ნახევრის მაგრად გაიარე თუ 3 წუთის მაგრად გაიარე, ამ 60 კილომეტრს ჩქერდით მე ხარ. რამეს კარგა აქვთ ისე? მე მგონი ძიცარა. ვინმეს რამეს მატერს ამ გზებისგან განპირწო ხდება რამე? არა. აბსოლუტურად არაფერი. ჩქაროსნული გზა მაშინ გედება, როცა არის 200, 300, 500 კილომეტრი გასავლელი და ეს დაკავშირებული რაღაც ხარჯებთან და რაღაც დროის მოგებასთან. აბ რა დროს ვიგებთ? რა ზრდა ამ ჩქაროსნულის მაგისტრალს? არაფერი ჩქაროსნული მაგისტრალიდან. მითუმეტეს რომ თუ ჩქაროსნული მაგისტრალია, ასეთ შეანაკადები არ უნდა იყოს. ხო, გასასვლელი, გასასვლელი, გასასვლელი. და უფრო მეტი საცობი წარმოიშვა სხვათაშორის აი ამ ეგზოდებს. როგორ უნდა დაადგინოს ტრანსპორტის, ტრანსპორტის ექსპლუატაციის სამსახური. ასე რომ მან იყო ძალიან ბევრი დაშვებული არასწორი ქმედება, რომელზეც ვიღაც უნდა აგოს პასუხი, არც ვინ იქნება ეს. და შეიძლება რომ დაშვებული ძალიან ბევრი შეცდომები. კონკრეტულად ძალიან ბევრი შეცდომებია. აი კონკრეტულად რა? როგორ შეიძლება დინარე მოაქციო 900 მეტრიან გვირაბში? დიახ. როგორ შეიძლება დინარის მოაქციო 900 მეტრიან გვირაბში? ესე იგი შეუზღუდე კალაპოტი შენ 1 მილით. რომელიც არ გაიტევა ხე. დინარეს ძინერეს ხომ მოაქვს ხე? მოტეხილი ხე, ხისტოტი მოქსის მოქს. როგორ შეიძლება ამის გაკეთება? აი აიღო და ასე გა.
შეგიძლიათ ბევრი რამის გამოთვლა. აი ახლა მინდა სეისმოლოგიასთან დაკავშირებით გითხოთ. ყავდა ეთერში სპეციალისტი ბატონ შალვა ცაგარიშვილი, რომელმაც დაუშვა, რომ იქ იყო ბიძგები, ანუ სანამ ეს დიქიური უბედურება მოხდებოდა, მანამდე იყო ბიძგები, რომელიც შესაბამის სამსახურებს არ გამოუცხადებიათ. ეს რამდენად მართალია? მე ვუშვა იყო, მაგრამ რასთვის ეგ? ანუ ამ ბიძგებმა შეუწყვეს ხელი უფრო მეტად დაჩქარებას, მოვლენების და უფრო მეტად. ხო, ამ ბიძგებს რა შეიძლება და მეწყერის დაჩქარებას? ხო, რა თქმა უნდა. სხვას ვერაფერს ვერ შეცდება. ხო, და მე ის მეწყერი და. არა, მე ვამბობ, რა იცლება მაგით? არაფერი, მაგრამ ხო შეიძლება და შეიძლება, კი, შეიძლება, რომ გამოეცხადებინათან რაღაცა ეთქვათ. კი, მაგრამ რო გამოაცხადო, ხო უნდა დააფიქსიროთ ეს. ამ შემთხვევაში წნეთიდან ხალხის ევაკუირება მოხდებოდა. ხო უნდა დააფიქსიროთ ეს ბიზნესი. ხო, და უნდა დააფიქსიროთ. მე ხო უნდა გამოაცხადოს. ხო უნდა. ის უნდა გამოაცხადებინა სპეციალურ სამსახურს. ეს სამსახურები არ არის. ეს ბიზნესი მე შემიძლია დააფიქსიროთ. გამიგეთ? აი მაგალითად გრაფინით წვალი მიდგას და ჩიქა მიდგული ისე ახლოს რომ აი არანდგრად ნასტროა. როგორც პატარებისგან მე შეეხება გრაფიკს კანონს დაიწყებს. ეს არის ბიზნეს დაფიქსირება ყველაზე თემს ოფლიშ ყველაზე კეთეს ეგ არის. გამიგეთ? მაგრამ ვინმე გამოაცხადა ეს? არა, ვის არის? ყველა გამოაცხადეს. მომნებლები არა, არ არის ეს სამსახურები. ტელევიზორში რომ გამოვა იტყვის რომ იყო ხუთ ვარიანტი ბიზნესი, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს არის გამოცხადება წინასწარ და ამაზე შეიძლება რაღაცის აგენტი. ანუ შედეგს აცხადებენ და არა წინასწარ. ხო, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. უფრო მეტსაც გეტყვით. უფრო მეტს. მე ძალიან ხშირად ვაკვირდები ასეთ სურათს, რომ სხვაშორის საფლავში დროს იყო ესა. ხვალინდელ დღევანდელ ამინს აცხადებენ ხვალინდელზე. ხვალინდელს აცხადებენ ზეგიდებზე, გამიგე? აი ეს ერთი დღის წინსრებით. საბოლოო ჯამში რა გამოდიოდა, ცნობილება კი იყო. მაგრამ წლის მანძილზე ერთ დღე იყო სულ ცნობილი. ანუ ცდებოდნენ ერთ დღეში სულ. ხო, რა თქმა უნდა, ერთი დღე გამოდიოდა, მაგრამ იმ ერთი დღეების ჯამი რამდენი იყო? არა, იმათ არა. დღევანდელი ამინდი გამოაცხადეს ხანდაზე, ანუ გამოდიოდა. ხო, რაღაცაში ხო დაჭერდი იყო. მაგრამ ის გამოიცნეს ერთი დღით. მე უკეთ ასე მიეთ. შეიძლება საერთოდ ძალიან კარგ მუშაობაში ეთვლებოდათ, რომ აი ზუსტად ეთვლიან, იმიტომ რომ ერთი დღით უსწრებენ. საინტერესოა. ძალიან საინტერესოა. ეს ისიგივია, დააგვირდი თქვენ ამის გამოცხადებას, დააგვირდი და დღევანდელ ამის აცხადებენ ხვალე, ხვალე ნასალზე და ამას არ უნდა გვიძლიო. ეს შულეროა, ელემენტარული შულეროა. გამიგეთ? დიახ. ეხლა ბევრი რომ არ წავიღოთ ამაზე. შედეგი მაინტერესებს, შედეგი რა, ბატონო კონდექსი. აი მოკლედ ახლა. ხო, დასწნის სახის რომ აი რამ შეიძლება შველოს და რა უნდა მოხდეს რომ მე ეს შველის რეცეპტი დიდი ხანია მაქვს და თქვენ შეიძლება ესაც შეგეხსნას, მაგრამ აი ეს დღევანდელ აი ამ სიტუაციაზე დაკავშირებით მე პატარა დასკვნა გავაკეთე. ამას უფრო ჩავიკითხო რომ კი ბატონო. თუ რამე შეკითხვა დაგიბადეო. კი ბატონო. კი პასუხი. თქვი მოკლედ დასკვნა არის ასეთი. მივედით იმ სწორ აზრამდე, რომ ყველა საქმეს ჭირდება პროფესიონალური მიდგომა და სათანადო გათვლები. უკვე მივედით ამაზე, ეს ძალიან კარგია. აი ეს ვიკრიებ ახლა ჯგუფები და ეს განვიხილოთისგან. დილეტანტების დრო უნდა დამთავრდეს და არასდროს აღარ უნდა გამეორდეს. აი მას უნდა შევეცადოთ, რომ დილეტანტები იყვნენ თავეთავაზე, არავინ არ ჟის, იმიტომ რომ დილეტანტია. არავინ არ უგნეურო შენ რატომ თავის დროზე არისწავლე, მაგრამ თავის დროზე რომ არისწავლე, შე კარგი დედმამიშვილო შენა, ეხლა როგინა ნასწავლი გამოხვიდე როგორ? გამიგეთ? ყველაფერს უნდა თავის დროზე გაკეთება. სკოლაში რომ დადიოდი და სკოლის მე გიყვანდა მამაშენ და მე გარგოდი სადაცას კინო საყურებლად, ლაშიშ ნომის მაგრად. ეხლა შენ ნუ გაკ პრეტენზია რომ შენ უნდა გადაწყვეტო ყველაფერს.
Так. Ქვეყნის საქმეს არ უნდა წყვეტდეს ერთი კაცი. ერთი კაცის ახირება. სხვათა მონური მორჩილების ხელშეწყობით. Ну, ძინა ხელისუფლებაში წერი იყო და ახალგაზრდაზე. ერთი კაცის ახირება. არ უნდა წყვეტდეს, არ უნდა იყოს ასე. არ უნდა, აი მე ამასთან დაკავშირებით მოგიტანთ ერთ ასეთ კარგ მაგალითი არის, რა არის. ლადო პაპავას რომ ისვენენ უნივერსიტეტში. ხო. საჩვენებელი პერიოდი იყო. მას შეკითხვა დაუსვეს, რომ რა თქვით, რომ თქვენო კარგი რექტორი იქნებით. მან პირდაპირ უპასუხა, რომ იმიტომ, რომ მე რომ ვინმე მომთხოვოს ის, რაც არ უნდა გავაკეთო, არ გავაკეთებო. აი ძალიან მოგვი და ძალიან კარგად თქვა. ესე იგი, მან გაუსვა ხაზი, რომ აი ამ თანამდებობაზე, ესე რომ სხვა თანამდებობაზე უნდა იყოს პრინციპული ადამიანი, რომელიც აზროვნებს და რომელიც თავის პრინციპებს არ ყიდის არაფერზე. აი ეს ჭირდება. ამიტომ ჩვენ ლადო პაპას ძალიან პატრს. და არის ახლა როგორი იქნება, რა იქნება, მომავალში რა იქნება, ჯერჯერობით აი ასეთი სიტუაცია არის. ხელმძღვანელი თავის გარშემო უნდა იკრებდეს ნიჭიერ, პროფესიონალ, გამოცდილ და პრინციპულ ადამიანებს. და რა უვიც მრიქნელ ხარ უპრინციპო, უზნეო ბოროტ მონებს, რომლებიც უსიტყვოდ ასრულებენ შეფის მოთხოვნებს და თავისი მხრივ ისინიც ითხოვენ ქვედა საფეხურის მონებისაგან, იგივე ითხოვენ ქვედა საფეხურის მონებისაგან, რითაც ქვეყანას უყავენ. აი ეს იყო გამეფებული წინა ხელისუფლების დროს. ამას მე ყოველგვარი იმის გარეშე, უკან დახევის გარეშე ვამბობ. და ახლა არა? ახლაც იგივეა. ახლაც იგივეა, ინერცით და რა, ახლა რა არის, რატომ არ მიგვი სითქეთი? თქვენ ალბათ დიდი მოლოდინი ქონდათ, რომ უცბად შეიცვლებოდა ქვეყანა. მე ეს მოლოდინი არ მქონია, აი დიდი მოლოდინი არ მქონია. მე ვეუბნებოდი კიდევაც, უცბად ჩვენ ვერაფერს ვერ მოგწერთ. აი ცოტა პატარ-პატარა ნაბიჯები თუ წავალცინ, ხო, ეს კარგი. რატომ ვერ შეიცვლება უცბად? იმიტომ რომ ჩვენი ხალხი უცბად ვერ შეიცვლება. ადამიანები უცბად არ იცვლებიან. მეუბნებით? უნდა შევცვალოთ მიდგომა. საქმისადმი მიდგომა. აი ეს რაც თქვი, რომ ეს იგი პრინციპული ადამიანი, ვანო ლადო პაპო, რატო ახსენ? კი, პრინციპიდან გამომდინარე, პრინციპულობიდან გამომდინარე. მიგეთ, პრინციპულობიდან გამომდინარე. აი თუ ასეთი ადამიანებს მიცემ საშუალებას, რომ თავიანთი ნიჭი თავიანთი კი არ დაანიშნოთ პრემიერებად, კი არ დაანიშნოთ აკადემიკოსებად და რექტორებად და არამედ მიცემ საშუალებას თავიანთი შრომა, თავიანთი უნარი სამშობლოსთვის და მოახმარონ სამშობლოს და ერთად ხალხს. მაშინ შეიძლება ნელა გვეშველოს. აი ეს. ახლა შემდეგი რა არის? დიახ. ყველა საკითხის გადაწყვეტა უნდა ხდებოდეს ქვეყნის ინტერესთან გამომდინარე. რაც არ ახდება არც ახლა, არც მაშინ, არც შეორნადის დროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ მე ვერ ვიგრძელი ვერც ერთი გადაწყვეტილება, რომ ხალხის სასიკეთო და ქვეყნის სასიკეთო ყოფილიყოს. აი თუნდაც იმ ქართლების გრევა. ხო. თუნდაც იმ ვიშჩიდებოდა ამ ქართლების გრევა. კონკრეტ. თუნდაც აი მერთან მოედანეს აი ამ მახინჯი კომპლექსის აშენება. თუნდაც დავით აღმაშენებლის ძეგლის გადატანა. კი, ახლა ისევ გადმოვაქვს ბატონო. ძალიან კარგი გადმოიტანეთ. კი, რა გადმოიტანეთ, უნდა შეერიშეს კარგი ადგილი, რომელსაც ხალხს. დიახ. უნდა მივაშვილოთ, მივაშვილოთ სიმართლის ლაპარაკს. დიახ. ესე ჩვენი ტელევიზია მაგას ემსახურება. სიმართლეს? დიახ. როგორ ემსახურება? აა თქვენი კი? დიახ, ჩვენი ტელევიზია საქართველოში. არა, მე კონკრეტულადაც ამიტომ გამიგვირდა, ამიტომ გამიგვირდა. ხო. ნახევარ სიმართლე და ნახევარ თუილი ეს ორივე არის დამოუკიდებელი და ორივე ერთი უბედურება. ერთხელ ჩემს ნაცნობ ახალგაზრდა კაცს რაღაცას ჩევას ვაძლევდი. დიახ. რაღაც საქმეს დაკავშირებდი და არ მოეწონა ეს რაც სიმართლეს ეუბნებოდი. და გამინაცხადა. მე ვუთხარი შვილო, სიმართლე არის ერთადერთი. გეუბნები ამ ერთადერთს. შენ თუ ეს არ მოგწონს, მაშინ ტყუილები მე რაზე ვიფიქრო, რაზე ვიგონებ ტყუილები? შენ თუ დაჯექი თან ყავადალია, თან ეს ტყუილები მოიგონე და თან ისე ამონდროყო შემოქმედებს ისე. გამიგეთ? კი. რაზრია იმ ტყუილების ლაპარაკს, რაზრია. არა და ვარტყობ ტელევიზორში რო უსმენ ახლა ძალიან ავტო ტიპის ასეთ ცენტრიშონ გადაცემას. არავინ არ ცდილობს თქვას სიმართლე. როგორც კი მივლენ იმ წერტილამდე რომ უნდა სიმართლე ან თვითონ შეიძლებაიან, ან წამყვანი გააჩერებს, ან რაღაცა მოხდება და არ სიმართლეს არ ამბობ. გამიგეთ? კი.
ეს არის დიდი უბედურება, დიდი. არ უნდა გძურდეს განათლებული ადამიანები. ნამდვილად არ უნდა გძურდეს, მაგრამ სამწუხაროდ დღეს პირიქით, რაც უფრო მეტად სიგნურად და გაუნათლებლად გამოაჩენ და წარმოადგენ თავს, მით უფრო მისაღები. რა არის მე მიდერძი ძველი მაგალითი მოვიტანა. სიმონას ხიდლაზე გეცოდებათ. უნივერსიტეტის პროფესორი იყო, ენათმეცნიერი. ა, დიახ. გათხმული თამადა. ეგ არის ჩემი მოგზაურობა ნათესავი. დედის მხრიდან მამის მხრიდან. დიახ. და ძალიან ხშირად ვარ ნაყოფი. იმ სუფრაზე რაც იყო თამადა. დიახ. აი, კეპიცერ ადამიანს, კეთი რომ მე და ხშირად მითქვია ესა. ირდაღებული ვუყოდი. და არ მინდოდა რომ გაჩერებული ყო ეს კაცი. და გადამიხედი ეს სუფრაზე და იცი რამდენი თავში დამინახია და ეს შეიძლება მაცემინა. რატომ? რატომ ხალხმა? ალბათ იმიტომ რომ კლავი მოშეს, იმიტომ რომ კარგი რატომ აგიგია, ხო? რატომ? რატომ გვაქვს ჩვენ ქართველებს ასეთი სენ? ქართველებს არა, ბატონო, ბატონზე. უბრალოდ საზოგადოებაში წარმოიშვა რაღაცა სხვა ფენა, რომელიც პრინციპ თავის პრინციპულობას ვერ იცავდა, მას არ ჰქონდა პრინციპულობა და ასეთი ადამიანები გადმოიყვანეს თავის რელსებზე და ასეთი ეხო ეხლა რა ხდება მარტო? არა, ახლა ყოველთვის იყო ასეთი კატეგორია. ესე იგი, თუ ყველა ხალხს ქართველი არ აკეთებს. თუ ყველა ხალხს აქვს ასეთი კატეგორია მოსახლეობის ნაწილის, თუ ყოველ დროში არის ასეთი ნაწილი. მაშინ ისიც რა არის, აი კატეგორიაში კაი მომენტია. ჩვენი კეთობით ირო და მაგათაც უნდა ის უკნია თუ გამედი. ჩვენ თავს მიხედავთ, ჩვენ გვაქვს ეგა. ჩვენ ხალხს არ უყვარს განათლებული, თავისზე განათლებული არ უყვარს. ეს არმინდა რომ ასე იყოს. არა, აი წემალავ თქვი, სიმართლე თქვა, დახურა სიმართლე თქვა. განამე მინდა რომ ასე იყოს? განამე მინდა? გავძლოთ? ბატონო გოდერძი, რეკლამაზე უნდა გავიდეთ და ჩვენ რეკლამაზე გავდივართ და ძალიან მალე დაგიბრუნდებით და გავოდეთ. კეთის სესიაშვილი ჟურნალისტური გამოძიების ცენტრი, იგივე ჟურნალისტები და იურისტები ჩვენი უფლებების დასაცავად და ჟურნალისტური გამოძიების ინტერნეტ გამოცემა პრესკავკასია.ჯი, ინტერნეტ ტელევიზია პეკატივი, იგივე პრესკავკასია.ჯი ტივი, მდებარეობს თბილისში, ჩუბინაშვილის 79, პირველი სართული, ან დაგვიკავშირდეთ. ცხელი ხაზი 2-96-15-39-218-25-19, ვიმეორებ 2-96-15-39-218-25-19. კლებული სახით გამოვალთ. ინტერნეტ ტელევიზია პეკატივი, იგივე პრესკავკასია GTV და ინტერნეტ გამოცემა პრესკავკასია.ჯი. ჩვენ არ მოგატყუებ, ჩვენ ილიას გზით მოვდივართ, დევიზით მამული ენა სარწმუნოება. ჩვენივე თავი ჩვენადვე უნდა გვეყუდნოდეს. იკითხეთ გამოცემა და გვიყურეთ ჩვენ. ჩვენ მოვდივართ, მომავალი ჩვენია. ცირალდენე პაუზის შემდეგ ჩვენ გვავეთერში ვარ და ბატონმა გოდერძიმ წინა ბლოკში ვერ მოასწრო იმ დასკვნის სრულად წაკითხვა, ასე რომ ბატონო გოდერძი მოდით აი ფენი საინტერესო დასკვნები, მართლა საინტერესო დასკვნები გაგვაცანით კიდევ და მე გადავიდეთ იმ წინ. აი შემდეგი ძალიან მოკლედ დასკვნა, უვიცობად ცოდნას არ უნდა ჩაგრავდეს წესესია. უვიცობად ჩაგრავდეს აბსოლუტურად და ესეც შეგნებულად მიღებული უვიცობა. ამასაც კარგი გაკვეთილები უტარდება, რომ ადამიანი რაც მეტი უვიცი. იცით რა არის, აი უვიცობა მარტო ის კი არა, არაფერ არ იცოდეს ადამიანმა. უვიცობა არის ისაც, რომ იცის მარტო ის, რაც მას ევალება, ვთქვათ, თავის სპეციალობაზე და დანიშნე, აქეთ იგი ვერ აღწერ ხედა, ეს უვიცობა არის. და სხვადასხვა ბატონო ლევან გუნჯილიამ ძალიან კარგად თქვა. თუსმეთ ქენ პარასტეს. იქ ძალიან დიდი ბოდიში მოუხადა ბატონ ვანო გიურაძეს და ასეთი რამ თქვა, აი ვანო გიურაძე არის პარლამენტის წევრი. დიახ. კარგი მათემატიკოსია, დიდი მადლობა მასწავლე მათემატიკა და ჩემი კარგი მასწავლებელი არის. მაგრამ ვანო გიურაძეს რო გამოვაკლებთ მათემატიკას, რა ხდებაო? გამიგეთ? აი ეს არის უვიცობა. არ შეიძლება იცი თუ მათემატიკის მეტი არაფერი არ იცის გასმა. მეს პატრიოტსაც ვანო გიურაძეს ისე არ მიუღებს მე რა. თუ მას მეგავიგე და ახლა თუ კი იმას რა ქვია ზვიადაურს მოჭიდავეს ჭიდაობის მეტი არაფერი არ იცის და პარლამენტში რატომ უნდა იყოს ეს მისაღებია ჩვენთვის ხო მაშინ ვანო კიღურაძე მათემატიკის მეტი თუ არაფერი იცის რატომ უნდა იყოს პარლამენტში მე მიხვდეთ რას ვამბობ
აი სწორედ ეგაც თქვა რომ დღეს ჩვენ ვჭირდებაო კრეფსიტი ილია ჭავჭავაძე. კი. და ამ კრეფსიტობა სწორედ გულისხმობდა იმ ადამიანებს, რომლებსაც თავიანთი სპეციალობის გარდა კიდე ბევრი რამე იციან, რა შეიძლება დაეკითხო. თორემ თუ ერთი მიმართულება იცი და ერთი საქმე იცი, ვერაფერს ვერ გადაწყვეტ. გამიგეთ? კი. შეცნობის დაშვების და შედეგად დატრელებული ტრადიციების გამო ვიშვიშნა დავამთავრეთ. ეხლა რა შეიძლება გაერთიანოს? დი. ხალხი გაერთიანდა, ხა ყველა ტელევიზია უნდა ხალხი გაერთიანდა. ძალიან კარგი თუ გაერთიანდა. მაგრამ როდემდე უნდა გქონდეს ხანმოკლე გაერთიანება? ტრაგედიის გარშემო. რამდენი გამოიცეთ ასეთი? რამდენი გავიარეთ? რაღაცა მოხდა, ომი მოხდა, ის მოხდა, ეს მოხდა, აგერ ბავშვები დაიწუნეს. ასე ტრაგედიების გამო გაერთიანება რას გვაძლევს? ტრაგედია ასე თუ ისე მიემდება, რა თქმა უნდა, ეს ტკივილი გაჩერდება, რა თქმა უნდა. იმათ დარჩებათ იმ ოჯახებს თავიანთი ტკივილი, მაგრამ საქართველოს უყოვის ვერიცხოვის იმ ტკივილთა რა, უნდა გააგზავნოს ცხოვრება. ის ტკივილი აღარ არის, გაერთიანება აღარ გვინდა? რა გაერთიანება ესა? ეს რა გაერთიანება? ეს არ არის გაერთიანება. ძალიან დიდი მადლობა იმ ახალგაზრდებს, რომელმაც ეს გაითავისეს ეს ტკივილი და ერთმანეთს დაუდგნენ გვერდში, ერთმანეთს დასახმარებლად. მაგრამ ეს არ არის გაერთიანება, გამიგე? ეს არ არის გაერთიანება. ეს არის დროებითი. დროებითი თანადროულად. დროებითი შემთხვევა ეს. დე. სამწუხაროდ ეს გაერთიანება იქნება დროებითი. დე. არის კი ის ეს გაერთიანება. როდის და რის გარშემო უნდა გაერთიანდეს ქართული ხალხი? რა არა დროებით, არამედ ხან არა ხანმოკლედ, არამედ მარადილად. აი რის გარშემო უნდა გაერთიანდეს? თუ არ გავერთიანდეთ, ხო არ გთავარდებით, ხო ეს ხო ფაქტია. ისე იგი, თუ გინდა რამეს მივახციოთ, უნდა გავერთიანდეთ. აი რის გარშემო უნდა გავერთიანდეთ? რაც ზუიად გამსახურდია, თქვა რომ ვესროლოთ ერთმანეთსო, დიდებიო და ასე დავდგეთოთა გავერთიანდეთ ქართველებო და იმ პერიოდში ზოგმასიც ის დაიწყო ვარდებსა და დიდების სროლაზე, მაგრამ უმეტესობამ გაიგო რომ უნდა გაერთიანებულიყო და ისინი დამოუკიდებელი საქართველოს ოცნებით და აი ამ დამოუკიდებელი საქართველოს შენებისთვის გაერთიანდეთ. ალბათ იმისთვის უნდა გავერთიანდეთ. თქვა რომ ზრდის შეფიშვლის სიმღერა. დიახ, დიახ. და ძალიან კაი სიმღერა, მაგრამ რა თქმა უნდა, მაგრამ ტიტებისა და ვარდების სროლით ვერ გავერთიანდეთ. კარგი, ეს სიმბოლური იყო, რა თქმა უნდა, სიყვარული. ვინ დაამ სიმბოლოების ზევნა? სიმბოლოზე იყო. სიმბოლოს არ ვეხები, სიმბოლო ძალიან სასიამოვნო სიმბოლო და ძალიან ესე კინო საკითხს ეხება და ყველაფერი მისაღებია, არ პრობლემა. აქ დამოუკიდებელ საქართველოს შენებაზე იყო ლაპარაკი. აი, კონკრეტულად ხდება. ანუ ამისათვის უნდა გავერთიანდეთ, ჩვენი დამოუკიდებლობისათვის და ზუსტად იმ პრინციპისთვის, რაც თქვენ თქვით. აი ვიცი, ლადო პაპავას რა არის ის? რაც არის მარადიული და ამოუწურე. სიყვარული, უფალი. რა არის ისეთი, რაც ერთს ნამდვილად გაერთიანებს? სიყვარული. და მოგცემს იმის უფლებას, რომ სამართლიანად იამაო. აი ჩვენ 11 არ მოყარებული. ეს ის მომსმენეთი უცურე. ისე ილია ჭავჭავაძეს მომსმენეთი. არაფერი არ აერთიანებს ერთს, არც ეთნიკური, არც ეროვნული, არც რელიგიური ნიშანი და არც საერთო ენა, ისე როგორც საერთო შრომა. აი ჩვენი ფორმულა განაცვლი ილია ჭავჭავაძემ მოხსნა ერთ საუკუნის წინ. საერთო ერთგე მეტი, საერთო შრომა. და როგორ უნდა გავერთიანდეთ ჩვენ თუ ეს საერთო შრომა წაგვართვეს? ხო? კი. და ჩვენ არ ვფიქრობთ იმ საერთო შრომის აღდგენაზე. კონკრეტულ შეიძლება საერთო შრომაში იგულისხმებოდეს, რა თქმა უნდა, თავისი ქვეყნის მშენებლობა დამოუკიდებლობის კუთხით და აი ამით გაერთიანება, მაგრამ შეიძლება კოლექტივიზაციაც იგულისხმებოდეს. მომისმენთ, მოდით ნოუროთ ეს ერთმანეთში ფრაზებს. კი ბატონო. მშენებლობა დამოუკიდებლობის კუთხით, ეს არის სწორედ ის, რაც უნდა მივიღოთ სხვა რაღაცით. შრომა, საზოგადოების შრომა არ უნდა იყოს საძებნი. ანუ კაც რომ უნდა რომ ის შრომოს, სამუშაო კონდეს, ოჯახი შეენახოს, იმას არ უნდა უხდებოდეს ძებნა ამ შრომისა. გამიგეთ, არ უნდა უხდებოდეს თურქეთში წასვლა, საბერძნეთში წასვლა, იქ წასვლა და
აი ამ რაღაცას აუტანელი პირობის შენს დაძლევის შედეგად ორი კაპიკი შონა. პირიქით უნდა იყოს, სამუშაო უნდა იყოს საზოგადოებაში, იმდენ რომ მუშახელი არ ყოფნით ეს. გამიგეთრას რატომ? ეს თვითონ შრომა მიცის. როდესაც ადამიანი იწყებს შრომას, შრომას თვითონ მოაქვს მერე საშრომი. რაც უფრო მეტს იშრომებ, მეტი სამუშაო გექნება გასაკეთებელი, მაგრამ აი ამ სამუშაოს დაწყებას არავინ არაპირებს, გამიგეთ? ეხლა შეიძლება ვიღაცას არ მოეწონოს, შეიძლება ვიღაცას მთქვას, რომ აი შეიძლება ახსენებს საპირობაში. დიახ, ახსენებს საპირობაშიც. ეს ჩემი ცხოვრება იყო. ჩემი ცხოვრება იყო 60 წელი გატარებული საბჭოთა კავშირში. ეს ჩემი ცხოვრება იყო, ამას ვერ წამართლებ. რითი მოიგეს ბოლშევიკებმა სიტუაცია? მხოლოდ იმითი, რომ ყველა ქარხანა ამუშავეს, ყველა ფაბრიკა ამუშავეს, კოლექტივიზაცია დაიწყეს, ინდუსტრიალიზაცია დაიწყეს, ყველგან სადაც კი შეიძლება ადამიანს თოხი დაერთვა, ყველგან მუშაობდნენ. კი. ყველგან მუშაობდნენ. აი ამითი მოიგეს. ეს რომ არ გაიგეთებინათ, ბოლშევიკები ისევე დასამარდებოდნენ, როგორც მენშევიკები. გვაქვს მაგალითი განსხვავება და რა ვიცი მე? ჩვენ კი რა ვარ გავაკეთეთ? აგერ დავამბრიეთ ელმონშენ ქარხანა, დავამბრიეთ კიროვის ქარხანა და ნუ ამაზე მე ვიდა პროფ სხვა დროს. ეხლა ჩვენ უფრო სხვა საკითხი გვაქვს. კი ბატონო. მე მგონი თუ რამე შეკითხვა რა გაქვს მაშინ? აა შეკითხვა ერთადერთია, პრინციპში შეკითხვაც არ არის, ეს არის ჩემეული, თქვა რეზიუმე თქვენი დასკვნებიდან გამომდინარე, რომ მხოლოდ განათლება და პროფესიონალი კადრები გადაგვარჩენს და უგუშველის და მე ძალიან მომეწონა თქვენი დასკვნა იმაში, რომ იმ ნაწილში, რომ საერთო შრომა უნდა იყოს და საერთოდ ადგილი უნდა მოიძებნებოდეს, სადაც ადამიანი შეძლებს თავისი ენერგიის გამოყენებას, თავისი მოჭარბებული აი ამ ენერგიის გამოყენებას იმ შრომაში, იმ შენებაში, რომელსაც ბოლო-ბოლო ჩვენი ქვეყნის მშენებლობა ქვია. ამ საერთო შრომით მაგას მივაწევთ, განათლებასაც მივიღებთ და ბოლოს და ბოლოს აღარ დამდგებით განსაკუთრებულად იმ რისკების წინაშე, ასე მოულოდნელად, რომელი საშინელების წინაშეც დავდექით თუნდაც 13-14 ივნისის ამეს. ეს ყველაფერი თქვენი ნათქვამიდან პატარა ჩემი რეზუმეს თქვენ რეზუმეს კი რეზუმეს. კი ბატონო. მე მაქვს ასეთი პრინციპი, რომ თუ ადამიანი რაიმეს გაკეთებას აპირებს, უნდა მე არათა შემთხვევაში არ ვეუბნები მას, რომ არ გააკეთო. აი ამ სიტყვას არ ვეუბნები, რომ აი ამას მოყვება, ეს მოყვება, ეს დაჭირდებას, დაჭირდებას იცოდე, გააკეთე გვერდში დაგიდგები. გამიგეთ? აი ასე უნდა იცოდეს თავობა, თავის ხალხს. როდესაც გლეხს უნდა რომ დაამუშავოს ორი გექტარი მიწა, შეუწყე ხელი მას. ნუ შეუშლი ხელს. როცა კაცს უნდა რომ ისახნას რაფიან გააკეთოს რაღაც საწარმო, მოდი მიეცი იმას საშუალებრო გააკეთოს და საწარმო გაკეთება მარტო იმას არნიშნავს, რომ ჩარხები იყიდე ეს იყიდე ისო და დაიწყო მუშაობა. შენ რომ პირველი დღიდან იმას ბეგარას აწნე, ბეგარის ქვეშაღენებ, ეს საშინელებაა. მერე ერთი ამბავი არის, არ ვიცი ხო თქვენი სიტუაციით ამას არ ეხება, მაგრამ საგადასახადო კოდექსში არ არის განმარტებული ტერმინი დამატებული ღირებულება. გამიგეთ? და გადასახადს ახდევინებენ დამატებული ღირებულების გადასახადს. გეკითხებით, რის გადასახადს მახდევინებ? როდესაც ეს ტერმინი არ არის განმარტებული, მე არ ვიცი რა არის დამატებული ღირებულება, რის გადასახადს მახდევინებ? გამიგეთ? აი ესეთი რამეები უნდა მოისპოს, უნდა გაკეთდეს ყველაფერი, ისე რომ ის კი არ იყოს, რომ როცა შემეძლება გამოვიჭირო, დავიჭირო ყურებით ეს მეწარმე და რაც მინდა ის იყო, არა. უნდა იყოს ისე, რომ მე როგორც მეწარმე უნდა ვგრძნობდე, რომ პირიქით ისა სხვათაშორის აი ქურდების სისტემაში, ასეთი რამე იყო, გადასახადს რო უხდიდნენ ქურდს, ის ქურდი კრიშა იყო და ყველაფერს უკეთებდა მას. ვეღარ ეხებოდა ვერავინ. ნუ თუ ეს მაინც არ შეიძლება რომ გაიგო. კომიგეთ მე კონდი კურდების სისტემა კი ამინდა, მაგრამ გასაგებია თქვენ რასაც ამბობთ, ანუ მაკონტროლებელი სისტემა. მაკონტროლებელი კი არ უნდა იყოს, ხელი შემწყობი. ხელი შემწყობი. ვის აკონტროლებს? მოდით ასე ვთქვათ, ვის აკონტროლებენ? ვინს პურსა ჩვენს? ხო. ხელფასო შრომელის შრომდან მიიღოს, ხო? რა თქმა უნდა. ხوارსადან არ მოვა. თუმცა აქ მოდის საიდანაც. დიახ.
აი ამ ვერის ტრაგედიასთან ტრაგედიის დროს გაიღრა ასეთმა ფრაზამ, რომ ამერიკა გამოგზავნე 3 მილიონ დოლარს დახმარებას, რომელიც რაღაც არასამთავრობოს გავლით მოვა. რას ნიშნავს არასამთავრობო? რას ნიშნავს? ეს იგი დაირეკება და ერთი 30000 დახმარება იქნება? ვერ გავიგეთ? გამიგეთ რა ხდება? აი ესეთი რამე უნდა მოიხსნას. ჩვენ ვეკუთვნოდეს ჩვენ თავს, ილეთ და ჩვენ ვეკუთვნოდეს. ჩვენივე თავი ჩვენივე ფენად უნდა გვეკუთვნოდეს. კარგი ბატონო გოდერძე, ძალიან საინტერესო იყო თქვენეული აი ეს შეფასება, როგორც ტექნიკურ მეცნიერებათა კანდიდატის და ჩახედული ადამიანის აი ამ ტექნიკურ მეცნიერებებში და გვისმინოს ჩვენმა მაყურებელმა და გვისმინოს იმ შესაბამისმა სტრუქტურებმა, გისმინოთ თქვენ, რომ საჭიროა განათლებული და პროფესიონალი კადრების მოზიდვა ყველაფერ დანარჩენს, რომ ჯერჯერობით აი პირველ რიგში ალბათ აი ამას უნდა მივაქციოთ და ყურადღება და დანარჩენს ალბათ პუნქტად უნდა მიექცეს ყურადღება, ეს აუცილებელი არის და მისაღებია, რომ ჩვენ როგორმე რაღაც უგეშველოს, თუ კი რა თქმა უნდა ეს სხვა მიზნებით არ არის გათვლილი. იმიტომ რომ კულუარებში იყო ამაზე საუბარი, თითქოს სპეციალურად იყო ეს სტიქიური უბედურება მოწყობილიო, თუმცა ამას პროკურატურა მიხედა, შესაბამისი სამსახურები და ჩვენ კი გადავიდეთ ჩვენი გადაცემის ძირითად ნაწილზე, ძირითად თემაზე, რასაც მარიხუანას დეკრიმინალიზაცია ჰქვია. ბატონო გოდერძე, სანამ თქვენ დაიწყებდეთ ამ თემაზე საუბარს, მე მინდა ერთი რაღაც შევახსენო ჩვენს მაყურებელსაც და ახაც თქვა ჩემი გულისკივილი გამოხატო იმაზე, რომ მარიხუანას დეკრიმინალიზაციაზე შესაბამის ორგანიზაციებს ამუშავებენ, ეს არასამთავრობო ორგანიზაციები არიან თუ სხვადასხვა პატარ-პატარა ორგანიზაციები, რომლებიც ძირითადად ახალგაზრდებით არიან დაკომპლექტებულები და სხვადასხვა მათთან ერთად სკოლის მაღალი კლასის მოსწავლეები. ანუ ბავშვები არიან ჩართულები აი ამ მოთხოვნაში, თვითონ გამოდიან ტრანსპარანტებით და აი ასე მოკლედ მანიფესტაციას ასე ვთქვა ისინი აწყობენ. მე არ ვიცი რამდენად სწორად არის ამ საკითხისადმი ასე მიდგომა, რომ უნდა იყოს მარიხუანას დეკრიმინალიზაცია და უნდა მოხდეს თუ არა. მე მინდა მაყურებელს დავუსვა ეს შეკითხვა და მოგვეცით თქვენი პასუხები, გაგვეცით პასუხები ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა ჩვენს გადაცემას რომ ნახავთ, დაგვიკავშირდით 2-18-25 ან 2-96-15-39 და გვიპასუხეთ, არის თუ არა აუცილებელი მართლაც მარიხუანას დეკრიმინალიზაცია და არის თუ არა ერთმანეთთან კავშირში ნარკომანია, პროსტიტუცია და ბოლოს არის თუ არა მარიხუანა ნარკოტიკი. აი ამაზე დაგვიკავშირდით და გაგვეცით პასუხი, ჩვენ ველოდებით თქვენ ზარს. ახლა კი ბატონო გოდერძე, გადმოვდივარ თქვენთან ამ ძის შეკითხვით, თუ პირდაპირ დაიწყებ თქვენ პასუხს, ფაქტი ასია, მარიხუანას დეკრიმინალიზაცია უნდა მოხდეს თუ არა და არის თუ არა მარიხუანა ნარკოტიკი და არის თუ არა ნარკომანია პროსტიტუციასთან კავშირში. და ამას მე რატო ვსვამ ამ კითხვას, მაგას მე ბოლოს მევიტყვი. ახლა მოდი ასე ვთქვა, ასე დავისვათ. არის ეს დაავადება თუ არა? კი ბატონო, ერთ-ერთი შეკითხვა კიდევ არის, თუ არა? არის ეს ნარკომანია დაავადება, ხო? თუ არის სუფთად კრიმინალი. დე, აი თქვენ გაგვეცეთ პასუხი. ზოგიან მომხრეებს ეს დაავადება, ზოგიან მომხრეებს კრიმინალია და ყველა მოხდება დეკრიმინალიზაცია თუ არ მოხდება, მაგას არ აქვს მნიშვნელობა ამ საკითხის გადაწყვეტისას. რადგან დეკრიმინალიზაცია სიტყვა, ისე იგი კრიმინალად არის ჩათვლილი, ხო? ხო. რა თქმა უნდა. წინააღმდეგ შეთქმულა. ახლა მანამდე მასაც ვასწრებ, მანამდე მე მინდა შევასწროთ ჩვენს მაყურებლებსაც და ჩვენს აი მარიხუანას დეკრიმინალიზაციის მომხრეებსაც, რომ გაეროს აქვს გამოცხადებული მარიხუანა როგორც ნარკოტიკი. გამოცხადებული აქვს და ცალსახათა გაეროს ამაზე გამოტანილი ვერდიქტი, რომ ის არ უნდა იყოს დაშვებული. რატომ ამ დროს ღია გარეს ვერ გავეგეთ?
თუ გარერო არის სოფლიოში პირველი ორგანიზაცია, რომელიც ადამიანის უფლებებისთვის იბრძვის და საერთოდ, მაშინ რა ხდება? ზოგჯერ გვინდა ეს, ზოგჯერ არ გვინდა? ეს რაც შეეხება გარეს, რაც შეეხება იმას, მე რა აზრისაო? მე მარიხუანასთან შეხება, როგორი შეხება, მე მაგათ არ მომიწევი. შეიძლება ეს ნობელისტიკ შესასტანები იყო მე. გამიგეთ? ამას თვალით არ გინახავს? არ გინახავს. 60-იან წლებიდან დაიწყო ეს ამბავი. 60-იან წლებიდან ტექნიკური შეუსწავლობდა, შეიძლება ახსენებ შეზღვარო ტექნიკას. ანკანათმშენებლობა. და ყველა სასწავლებელი ასე ყოფილიყო. ეტა ყველასთვის, თორე ჩემთვის ყველა სასწავლებელი ასე. ჩემმა ჯგუფელებმა ძალიან ბევრმა დაიწყეს მაშინ წევა. ძალიან ბევრმა. აი წარმოიდგინეთ, რომ მე არც ერთხელ არ გამისინჯავს. არც სხვა რამე ნარკოტიკი. მე შემდა დავიფიცო რაც გინდა. გამიგეთ? ალბათ იმიტომ, რომ ისე და ისე სულ მუდამ ჩამული ვიყავი და დატვირთული ვიყავი შრომით. შრომა ყველგან. ორ გუნდში ვთამაშობდი სხვასათავიდან. კალათბურთის ნაკრებში ვიყავი, ხელბურთის ნაკრებში ვიყავი. ძლევოსნობის ნაკრებში ვიყავი, ტექნიკუმის სწავლის დროს. ანუ არ გეცავლად სამაგისო. ფიზიკურად ვიყავი ძალიან დატვირთული. ეს მე ხელს ვიყავით დატვირთული მაშინაც. ალბათ მაინც არ გავეკარებოდი. რატო? Ну, იმიტომ რომ ეს არის აზროვნების დაავადება, გამიგეთ? და მე იმდენად სწორად ვაზროვნებდი, აი რასაც მასწავლებელი მეუბნებოდა, მე რომ ვიცოდი, რომ ისე არ მეუბნება, რომ მე მას არ მოусმინო და მე უნდა მოусმინო იმას და გავიგო. სწორედ ეს მოქმედებდა ჩემზე. მე ჩემ მასწავლებლებს გამონათქვამდი, ტექნიკუმში, სკოლაშიც იმის მერეს სულ მახსოვს. სულ, აი მაგალითად, ასეთ რამეს დაიმახსოვრებდით, ბიჭებს გითხარ, რომ ბიჭებო, ლეხანოზე მოდიხართ, რომ მოდის შემოდეგაც ლამაზი გოგო. კი ბატონო, უყურეთო, დათმითო, მაგრამ რომ ჩაგივლით, ნუ მითხრათ და ყურეთ, ებენ დაუწყოთ ყურებას. თქვენ თავს აყენებთ შევრაცობას. გადადით მეორე ტროტუარზე, გაიქეცით და წინ დახოთ და კიდე ყურეთ რამდენი. გამიგეთ? აი ასეთი მასალები ყავდა, ხო, ის მართალი უთქვას ამიტომ რომ აი ასეთი რამები, სულ ყველაფერი, გამიგეთ? აბა მე ამას ვღებულობდი როგორც მასწავლებლებისგან, და უცნა იყო სინამდვილეში. და ჩემი ჯგუფელები ძალიან ცოტანი იყვნენ, ისინი რომ ვინც აი ასე ღებულობდნენ. ამიტომ იმას არადარდებდათ, მასწავლებელი ეთყოდა არ მოწიო, მასწავლებელი ეთყოდა მოწიოთ რა არის? არადარდებდათ. ისინი თავის საკეთებდნენ. ესე მეტყვი, ეს აქედან მოდის. კვინის დაავადება არის. ეს არის ფსიქიური დაავადება. ა ფსიქიურ დაავადება მაინდამაინც იმას არნიშნავს, რომ შიზოფრენიკი გახდეს, ხო? აჰა. ოღონდ ფსიქიურ დაავადება ათასნაირია. კი. ზოგიერთ ფსიქიურ დაავადების მქონე ადამიანს მუშაობას არ აძლევს, ხო? ეს არის ფსიქიურ დაავადება. ეხლა არის ეს ინდივიდუალური დაავადება? აი მაგალითად, კვინის კი არის ინდივიდუალური დაავადება. ის არაც უხებს სხვას, ხო? კი. ოღონდ ორი თუ არის ის ადამიანს, ის არ არის სხვისი და ისე მარტო მაგის ინდივიდუალური დაავადება, უშის კი არის ინდივიდუალური დაავადება. რა თქმა, მაგრამ ტუბერკულოზი არის ინდივიდუალური დაავადება? არა, როგორ არის? ინდივიდუალური დაავადება, ინდივიდუალური დაავადება. ეს ხო ძალიან მოედება. აი ესაც არის სოციალური დაავადება. კი. და არა ინდივიდუალური დაავადება. თუმცა ინდივიდს როგორც ინდივიდს სწავლს. კი. ხანძრი დროის განმავლობაში ამას სწავლს. მე ჩემი ამხანაგური ტექნიკური სამხანდელო გეუბნები კარგი ბიჭები იყვნენ და როგორც და ესოს მარიხონის წევა ერთი ორი თვის სამი თვის მერელოში შეეწყოთ რომ გასწავლობდნენ რაღაც ნუ უკვე შალაპარაკები სხვაგზაზე წავიდნენ ეხლა უნდა თუ არ უნდა მარიხონის წევლებს ვერავის ვერ დამოკიცებინ ეს ეს კარგია მოდი გამოვიდეს ერთ-ერთი თქვა რომ ძალიან კარგია ხალხმა მე ეხლა ვცნობ ადამიანებს რომლებიც თვითონ თარიან წევლები და შულს არ უშვებენ ბატონო რატომ გეკითხები? თუ კარგია, რატომ არ აი მე მაგას სახში მაგ ძალიან კარგი გქონდა და შულს კიდე პატარა შულს შულს. მანანას ვალებდი. უშნეს მე პაპა წერდა და მისკრა. დაუსხეთ დარი. გამიგე? ამას როგორ დაუშვი, ვიცი რა არის ეს. მაგრამ მარიხუანის მოწევას როგორ მისცემს მამა თავის იმის უფლებას, რომ მარიხუანა მოაწერო შულს
თუ კარგია და თუ რა წევდნენ. აქედან გამომდინარე, მე შემიძლია გითხრათ, ეს არის დაავადება. არის ფსიქიური დაავადება. სამგეთ არა სოციალური დაავადება არის. სოციალური დროში ცერდება ძალიან. და როგორ ცერდება ძალიან მარტივი მექანიზმია. როდესაც ამ მარიხონას წევას ფული აღარ აქვს, უნდა ადგეს და ვიღაცა უნდა ჩაითრიოს ისეთვისაც ფული აქვს, მამას ფული ეს აქვს, მოატანოს ეს ფული, იყიდოს იმას და მოაწერეს და შემდეგ ეს მიდის როგორც ჯაჭვური რეაქცია, ერთმა ორი მიანჩვია, ორმა ოთხი მიანჩვია და ასე შემდეგ. სამგეთ აი ეს არის საშინელება. რა თქმა უნდა ამას უნდა ვებრძოლოთ. ეხლა როგორ ვებრძოლოთ? როგორ ვებრძოლოთ? ჩასვლა ციხეში? ეს არის ბრძოლა. იმიტომ რომ ციხეში ჩასული ადამიანი იქიდან უკეთესი არ გამოდის. კი. სამგეთ უკეთესი არ გამოდის. აი როგორც უნდა წამხდარი ადამიანი იყოს ციხეში რომ მოხვდება, ის იქიდან ოდნა უკეთესი არ გამოდის. ოდნა უარესი შეიძლება იყოს. თუ იმდენი მოახერხა რომ ოდნა უარესი მეტი არ არის, მაშინ კიდე მაგრამ. ციხე არ ასწორებს ადამიანს. მაშინ როგორ უნდა გავაკეთოს? მაშინ რაღაცა გამასწორებელი და მუშაობა არის, რა დაწესებული. მივიდეთ მაგალითად. და მოკრიბეთ ყველი მარგალიტები. ეხლა მანამდე მაგალითად მივიღოთ, მანამდე მე მინდა ასეთ საკითხს დავსვა. ესე იგი, თქვენ აღიარებთ იმას, რომ მარიხუანა ეს არ არის დაავადება, თქვენ ასე დაავადება. არა. ეს არის გონებრივი, ანუ ფსიქოლოგიური დაავადება და ეს არ არის კრიმინალი. ასე ფიქრობთ? ისიც რა არის, აი აქ უკვე რა ხდება, აი თუ ჩვენ საზოგადოებაში ყავს 2 წევრი, 10 წევრი, 100 წევრი, ამას აიტანს საზოგადოება. ეს არ არის მოვლენა, ეს არის უკვე ცალკეული შემთხვევები. მაგრამ როდესაც უკვე 200,000-ზე, 300,000-ზე ლაპარაკი, ეს უკვე მოვლენა, რომელიც ერის მომავალს უქმნის დიდ საშიშროებას. მაგრამ საშიშროება ხომ არის, რომ 200 ადამიანიდან 2000-მდე ავიდეს და 2000-დან 4000-მდე და ასე შემდეგ, განათქვით თვითონ არა თქვით პირამიდის პრინციპი. ხო და ეს უკვე არის საშიშროება. ეს უკვე დანაშაულია. აჰა, ანუ ამას ეს მაინც კრიმინალური მიმართულების არის, ხო? რა თქმა უნდა, ადრე თუ გვიან ეს კრიმინალში გადაიზრდება. ადრე თუ გვიან და რატო გადაიზრდება, ახლა გეტყვით. აი, ახლა უნდა სულ გადაზრდება რა. აი, თქვათ მოახდინეთ მარიხუანის დეკრიმინალიზაცია. ანუ ციხეში არ ჩავსვით ადამიანი პირველ მოწევაზე. არ პირველთხარით, მეორე მოწევაზე 200 ლარი დავაჭერმეთ, მესამე მოწევაზე 1000 ლარი დავაჭერმეთ, მეოთხე მოწევაზე 2000 ლარი დავაჭერმეთ. სადამდე მოწავით? აი, კარგი, აღარა აქვს იმ კაცს ფული, რა თქმა უნდა. მოკლათ? არა. ბინა წავართვით, მანქანა წავართვით, აი, აღარ არის, აი, ესე არის. მაგრამ მაინც ეწევა. მაინც ეწევა, რა ვუყოთ? გამანებოთ თავი. გამჭდარი აქვს. გამანებოთ თავი, ხო, გამანებოთ თავი. აი, გამანებეთ თავი, ესე იგი მიუშვით თვითვინებას. აჰა. ესე იგი მარიხუანას მომხმარებლები ყავს, მარიხუანა არ ყავს. რა მოხდება ამ შემთხვევაში? ადამიანი იღუპება, ან იღუპება ამ ცარიელ ნიშას, შეხს ვიღაცა და შემოიტანს, ან აქ გაზრდის, ან რაღაცა ეშმაკებით და დოზანებით ამ მარიხუანას გააჩენს და ფულის კეთებას დაიწყებს. ეს გვინდა? არ გვინდა. არ გვინდა. ესე იგი, დეკრიმინალიზაცია ლეგალიზაციის გარეშე მოგვიტანს ამას. კი. ხო? ეხლა ნახოთ, დეკრიმინალიზაცია ლეგალიზაცია. ანუ მარიხუანა მოყვანა დავარდა ლეგალური გავხადეთ და დაუშვით რომ მოიყვანეთ გააკეთეთ ყველაფერი. ეს რას მოგცემს? მადამ გოდერძით ცოტა ხანი შევჩერდეთ მან, იმიტომ რომ რეკლამაზე უნდა გავიდეთ. დაგველოდეთ ძალიან მალე ისევ ეთერში ვიქნებით. პეკატივის საბავშვო სტუდია ცისკარა იწვევს 7-დან 14 წლამდე ასაკის ბავშვებს კორესპონდენტისა და ტელეწამყვანის ოსტატობის შემსწავლელ კურსებზე. ყოველთვიური გადასახადით მინიმალურ ფასად დაგვიკავშირდით ქვემოთ მოცემულ ტელეფონებზე ან გვეწვიეთ მისამართზე ჩუბინაშვილის ქუჩა 79 პირველი სართული ინტერნეტ-ტელევიზია პეკატივის რედაქცია. ცირეოდენი რეკლამის შემდეგ ჩვენ კვლავ ეთერში ვართ. დიახ, ბატონო გოდაძე. ზეგი რა მოხდება თუ დაუშვით დეკრიმინალიზაციას მარიხუანას და ლეგალიზაციას არ მიცემთ. ნარკოტიკს. მაშინ მოხდება საიდანაც მაფიის შემოსვლა, აი ამ ადგილის შევსება და ამას გასმოყვება, ყველა ქვეყანაში გასმოყვება, იგივე მოხდება ჩვენ თავზე. ეხლა თუ დაუშვით ლეგალიზაციას, მაშინ რა მოხდება? აი ეს ყველაზე მეტად მაინტერესებს ბატონო გოდერძი. მაშინ მოხდება ყველგან მარიხუანის ბაღების გახსნა, პლანტაციების გაშენება და მაშინ უკვე არც დამკვირვება იქნება, არც ის იქნება, არც ჯარიმები არ იქნება და
მოციერდა იმპავით და მოციერდა იმპავით. ამას მე რა მოყვება კარგად ვიცით. ეს არის გენეტიკური ბრძოლა ქართულ ხალხთან. ანუ გოდეზე ერთი არ მინახავ არც ერთი მარიხონას წევრ რომელიც იმას ცხოვრებაში პრობლემები არ შექმნას. ოჯახის შექმნის შემდეგ, შვილების გაზრდა, შვილიშვილების დაშენება, რატომ რისკულისთვის? მაშინ ატომო ეთხოვენ დეკრიმინალიზაციას, როდესაც მივედით ჩვენ კი არა ისინი ვინც დეკრიმინალიზაციას ეთხოვენ, ესე იგი ისინი თვლიან რომ თურმე კრიმინალი შეიძლება იყოს და ამიტომ ეთხოვენ დეკრიმინალიზაციას. ჩვენ კანონში არის ეგ კრიმინალად მიჩნეული? არა, ეს გასაგებია, მაგრამ ისინიც ეთანხმებიან გარკვეულწილად და ეთხოვენ დეკრიმინალიზაციას, იმიტომ რომ კრიმინალი აღარ ერქვასო, მაგრამ ეგენი უფრო მეტად ახმაურებენ ამ იმას, ხო? ანუ უფრო ამძაფრებენ, რომ აი კრიმინალია და ჩვენ გვინდა უფრო ჰუმანური ვიყოთო და ბატონო გოდერძე, რატომ ხდება აი ამ დეკრიმინალიზაციის მოთხოვნა? აი რა ფაქტორები? ერთი კარგი ანეკდოტი მახსენდება საბჭოთა კავშირის დროინდელი. ერევანსკაია რადიო спрашивает. Угу. Со своих слушателей. Что такое сольфеджио? Ответит. Ответит. Мере. Через неделю ерванское радио объявляет победивших. Один, второй, третий. И самый лучший ответ. Слушайте, в стране нет масла, нет молока, нет мяса, голодуха, люди умирают, а вы выпендриваетесь, будущем сказать. Камигет, а есть вот эта ситуация. Кованыши рарпчихтеба, дацхэбули. А я сам тис кетебитан, там тарбули. Трамвай зела, параграф, трамвай на шемовитан, туратому шемовитан, труса элман шемовитан, как кетебу трамвай. Суголапир дамангрет, гаванадгрет, агарапир агарабал, кесмис да эха тапчене, марто ис ро марихуанезас декриминализациас ро гамагетет, авшендет. Чвен вчирдеба эс, а? Эс тема хо шемогдегули тема. Эхла машина вткват асе, ратом шемогугидес им халхма, ра ундат. А ис гавартуда. Да. Тия, да соле дай макет. Хави самурдатгеба олафир, камигет. Эсе гискиана вткват ратом винда эс декриминализация. Ратом ундат эс декриминализация. რატომ უნდათ ერთსქესიანი ქორწინებები და რატომ უნდათ რომ იმ ქორწინების შედეგად ბავშვები გაზარდონ კიდე? აი ბატონო გოდერძი, ზუსტად მე წაღან თქვი ჩვენი აი ამ თემაზე საუბრის დასაწყისში არის თუ არა ვთქვათ აი ეს მარიხუანა პროსტიტუციას და რამე კავშირში თქო. მიუხედავად იმისა რომ მე ეს მაყურებელ მე ესე კი არ გაიგოს რომ მარიხუანას რომ მოწევს აუცილებლად პროსტიტუციას დაიწყებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შემოგდებული თემა, იმიტომ რომ ყოველთვის იყო ნარკომანია, პროსტიტუციის განყოფილება ნებისმიერ შესაბამის სამსახურში. ანუ რაღაც ერთობლიობაში მოიაზრებოდა, ხო? და აი ზუსტად მიხვედით, ერთად რატომ არის ეს? აი მარიხუანას რო მე ხომ გიგებულ და არ მომწევ, მაგრამ მე ეს მექანიზმი ვიცი კარგად. მარიხუანას რო მოწევს ადამიანი, იმას ყველანაირი შეზღუდვები ეხსნება. დე აბსოლუტურად, ამგინა სხვა ნარკოტიკი. დიახ. აბსოლუტურად უმართავი ხდება, შეურაცხყოფადი ხდება, რა თვითონ და იმას აკეთებს. გამიგეთ? ხდება აბსოლუტურად ცხოვრების დონემდე დადის გარშემო ემოცია და ამ დონეზე დასვლის შემდეგ მისთვის ადვილია ძალიან. გამიგეთ? პროსტიტუციას, ჰომოსექსუალიზმის, ისას ყველაფერი. გამიგეთ? იმიტომ რომ ეს დაავადებები ყველაფერი ფსიქიური დაავადება. დიახ. მე ვხდით? დიახ. თუმცა მე პროსტიტუციას არ დავაყენებ იმ დონეზე, აი მარიხუანაზე მაღლა ვაყენებ უფრო. და რატომ იცით? იმიტომ რომ ეს არის ბუნებრივი პროცესი. აი გამიგეთ, სწორად გამიგეთ. ბუნებრივი, რაც რომ ადამიანი გაჩნდა ამ ქვეყანაზე, ხო? პროსტიტუცია გაჩნდა და არის. დიახ. გამიგეთ, მაგრამ აქ ლაპარაკი იმაზე არის, რომ პროსტიტუცია უნდა იყოს თორე აღლაპარაკი იმაზე, როგორმე ხალხს გავაგებნოთ შეუხნათ ესეთი პირობები, რომ რაც შეიძლება ნაკლები იყოს ეს. რა თქმა უნდა. თორე ამისი ამოშანთვა და ამისი ბოლომდე მოსპობა შეუძლებელია, იმიტომ რომ ადამიანის ბუნებაში არის. გასაგებია. ეს ყველაფერი კავშირშია რა თქმა უნდა ერთმანეთთან. იმ ხრივ რომ ჯერ ერთი სულ ყველას აქედან მოდის ეს დაავადება, ფსიქიური დაავადება არის. კი. რა, ყველა ნარკომანი ფსიქიატრიულში არ ამთავრებს სიცოცხლეს? რა, თუ რომელიმე მიზნად მოძეთ ალფიანზე, კაი ცხოვრების განაგებ. გამიგეთ?
ეს ყველაფერი არის ფსიქიური დაავადება. ამიტომ ესენი ყველაფერი ერთ კავშირში არის. ვით უმეტეს რომ აი ამ დეგრადირებულ, დაქვეითებულ დამცირებულ საზოგადოებას უფრო მეტად უხდება ერთმანეთთან ურთიერთობა, უფრო მეტად სხვასთან არ უხდება. ამიტომ აი ეს ძალიან ვრცელდება. ამ საზოგადოებაში ძალიან ვრცელდება. Да, дикавшиში გამოდის პროსტიტუცია, ნარკო ნარკომანია, ეს ყველგან ეგრეა, სადაც ნარკომანია ის პროსტიტუციას პავპავს. Да видите. О, ეს რა შეხავს, ეხლა. Ну, თუ ჩვენ დეკრიმინალიზაცია დაუშვით და ამავე დროს ლეგალიზაცია არ დაუშვით, მაშინ მოხდება მაფიის აყვავება. აუცილებლად. ან ეს მაფია უკვე არსებობს და ისიც მგონი მეუბნებარია. არ ვიცი, მე ჩემს მოსულს ვამბობ. საჭიროა თორა ამ დაავადებასთან ბრძოლა. როგორ ვიკრო საჭიროა თორა ამ დაავადებას? აბა თქვენ მითხარით მაშინ რომელმე დაავადება, თუ ეს დაავადება, თუ ესე იგი აი ესენი ხოთულიან ეს არის უნდა გავაკეთოთ დეკრიმინალიზაცია, ანუ ეს არის დაავადება და არა კრიმინალი, ხო? მაშინ მითხარ რომელმე დაავადება, რომელსაც არ უნდა ვებრძოლოთ. არცერთი დაავადება არ არის, მასეთი რომელსაც არ უნდა ვებრძოლოთ. ესე იგი ყველა დაავადებას დაავადებას ვებრძოლოთ, ხო? აა პასუხი არის უკვე. ესე იგი უნდა ვებრძოლოთ. კი არ ხელი კი არ უნდა შევუწყოთ, კი არ უნდა თვალი დავხუჭოთ, კი არ უნდა ესაკანდ რა ქვია, ნივიჟუ გავუკეთოთ ბოდიშენს ტყვაზე, მაგრამ უნდა ვებრძოლოთ, რომ რა შეიძლება ნაკლები იყოს ამ მიმართულებით. კი ბატონო, და აი როგორ უნდა ვებრძოლოთ? რა შეგვიძლია მეთოდები გითხარით? როგორ ვებრძოლოთ? და თანმინდა მაყურებელს შევახსენო, რომ ბატონი გოდერძე არის ისეთი ოჯახიდან, ისეთ ოჯახში დაბადებული გაზრდილი, სადაც უმეტესობა მედიცინის მუშაკია, ასე რომ თან ბატონი გოდერძე მწყრალად არ არის ფიზიკასთან, ასე რომ მე ვფიქრობ ბატონო გოდერძე ისიც შეგიძლია თქვა სამედიცინო თემებზე ცოტა უფრო თამამად და ადვილად შეგიძლია ვისაუბროთ. სხვადასხვა მე არ ვერდები ხოლმე მაგაზე, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი დაპირებული ვარ და ზოგიერთ უკვე კიდევაც ხომ რომ სამედიცინო სიტუაციაში რატო უფრო კარგად აწყობილებს. ასე რომ ეს ძალიან ძლიერი ექიმი გამოვიდა და ბატონო გოდერძე და მე მიგვიცრო თქვენ არ გაყევით. საზოგადოებაში უნდა დაგეკიდო, მაგრამ მე არ ხო უღალატეთ ჩვენ რომ მე ნაკრები გავაკეთე. ანუ ახლა მე ვფიქრობ აქ უფრო ეს პრო ჩემს საქმე. კი ბატონო. ხო, ახლა უნდა ვებრძოლოთ. ეს არის ცალსახად, უნდა ვებრძოლოთ. არ უნდა შეუწყოთ ხელი, არ უნდა ვაპატიოთ, არ უნდა, მაგრამ ბრძოლა რა ხერხით უნდა ვიბრძოლოთ? ახლა ჩვენი კანონმდებლობა თავაზობენ ასეთ ხერხს, რომ დავაჯარიმოთ, ვერ ჯარიმა გაუზარდოთ, მერგე ჯარიმა გაუზარდოთ, მერგე ჯარ და ბოლო-ბოლო უნდა მივიდეთ იმ დილემამდე, რომ ან ჩავსოთ ციხეში, რაც არის მაინც ბოლოს ან თავი დავანებოთ, რაც იგივეა, ხო, რა მნიშვნელობა? ესე მივანებით რაზგინსკენ, ეხო, რა არის საქმე? რა თქმა უნდა, და ისე ფსიქიატრიული საავადმყოფო აღარ არის თბილისში და ასე რომ ოსპესე და ისინი ვერ წავიყვანთ ვერსად. გეტყვით მე თქვენ, გეტყვით რატომ? საავადმყოფო საჭირო იქ სადაც ერთი ორი დაავადებულია. მაგრამ ჩვენთან საავადმყოფო არ არის საჭირო, ანუ თელ საქართველო ფსიქიატრიულ დაავადებულია. ფსიქიურად დაავადებულია თელ საავადმყოფო, ეს თელ საქართველო ხო? და ახლა საავადმყოფო გვიდა რა გამი? და ახლა არა მარტო მარიხუანის გამო. არა საერთოდ ფსიქიურ დაავადებას. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აგრესიული ფონია ძალიან აგრესიული, ძალიან საშინელი. ხო. ახლა როგორ უნდა ვებრძოლოთ? როგორ ეს მაინტერესებს? როგორ უნდა ვებრძოლოთ და საკმაოდ ასეთი ერთად? ყველა ჯერთან, ყველა უბედურებასთან, ყველა გაჭირვებასთან, ყველა დაავადებასთან ბრძოლის არის ერთადერთი სწორი საშუალება. ეს არის შრომა. აი გავიგრძელოთ, მაგრამ ახლა იტყვი მე ხო გავრეკე ამ სიტყვაში რომ ასე არა არა ეგას მეფიქრე შო არა შენ ვიღას ამ თქვა ასე თუ შრომა გაუდესო რა ვქნა ესე არის ეს არის ჩვენი სიმართლე ეს არის ბუნების სიმართლე ბუნება ადამიანს გააჩინა იმისათვის რომ უნდა იშრომოს და თავის შრომის შეენახოს თავისა და გაზაროს მომდევნო კი ბატონო მაგრამ სად არის ადგილი სადაც ადამიანი აი ხა ეგ უკვე პრობლემაა და რატო არის პრობლემა ცით იქ იმ ქვეყანაში სადაც ჯამრთელი საზოგადოების უდიდესი ნაწილი სამშობლოს გარეშეა. აი როგორ გავაკეთოთ ის რომ ეს ამ ნარკომანებს შეუქმნათ სამშობლო ადგილები?
აი უკვე მარაზმამდე მივიდივარ და გამიგეთ რა შეიძლება მე ესე იგი უამრავი ჯამთელი ახალგაზრდა დადის არც ნარკომანი არც ისარი არც არც ფეხიკი არც ხელი აღლი არც თავი აღლი არაფერი აღლია და ჩვენ ვივიძით რაზე რომ მაბადიან უნდა შეზღუდულ ადამიანებს გამიგეთ მაბადიან მაგრამ უნდა შეზღუდულ ადამიანს უნდა შეუქმნათ სამშობლო ადგილი კი ბატონო შეუქმნათ მაგრამ უნდა შეუზღუდა ვინც არის იმან რახნას იმან რახნას გამიგეთ რას მომო ერი მათროდის მიხედავენ ბატონო გოდერცი და ახლა ვინც არ ჩავიდა ვერესკაუბაში და იქ არ დაბინა და აი ერთ ერთს ამის ეს ჩემ ბიჭის მეგობარი რუბინაოთ არის და მეზობელ კორპუსში სარდაფის იმაში სარტულზე და რაღაცა პატარა ადგილი გამონახა თუმცა ის სარდაფი სულ არის თავისუფალი ღია და ძაღლები და თარაშებია ოდიშ და ვერ შეხვალ ისე სუნდა და იქ პატარა ოთახი უნდა რომ გააკეთოს რომ უბინაოთ არის ბიჭი ატყდა ერთი ამბავი ვიღაცა მუჩილა და ყველა ეს ხალხო თქვენ არის არავისი არ არის ხო არავისი არ არის რაგინ აი ეს აი ეს აკუპოს ჩვენ გამიგეთ რომ ჩვენ ერთმანეთი არ ვიცით არ გვიყვარს ერთმანეთი ხო ესე იგი აი ეს სად ვუშოვოთ ადგილი აი სად ვუშოვოთ ადგილი ეხლა უყურეთ ალბათ არა მარტო თქვა მაგრამ ყვანას მომწერლები არის ჯამი ეს ყვანასთვის ყვანასთვის არის საჭირო თქვენ არ გეკნებათ ნანახი ფილმი მაკარენკოზე. ანტონ მაკარენკო იყო ასეთი. კი, არა, ეს ვიცი, მინდი. მაგრამ ფილმი რევოლუციის შემდეგ თუ არ ვცდები ამ ფილმს მასა რა კონკრეტულად მიშულობა? პედაგოგი. პედაგოგი არის ხო და მაკარენკო კუჩიზნი. ხო, არა, მაგრამ ფილმი ცხოვრების გზა. აი ესეც ფილმი იყო. მაკარენკო რა გააკეთა შექმნა ტერიტორიულად რაღაცა კოლონიის გავსი. დე. იქ თავი მოუყარა ამ უპატრონოებს, ბესპრიზორნიკებს უძახდნენ. ყველანაირი ჯურის დანაშაული ელემენტები და ახალგაზრდობა. აქ შექმნა რაღაცა საწარმო, სადაც ესენი მუშაობდნენ ყოველდღიურად თავიანთი მკურნალობის სახსრებსაც გამომუშავებდნენ და ცოტა დანაზოგიც უკეთდებოდა თუ 18 საათს ხდებოდა რომ მიდიოდნენ იმ სკოლიდან იმ დარაქვიან კოლონიიდან გარკვეულ თანხას აძლევდნენ თავისივე გამომუშავებას თავისივე გამომუშავებას რომ მას ცხოვრება დაეწყო ერთი ცოტით შეიძლება და აი ამ უპატრონო ბავშვებისაგან ძალიან ბევრი კარგი ადამიანი შეიქმნა შეიძლება მანდ ჩაგერთოთ ბატონო გოდერძე, მე ვიცი მახსოვს მიუხედავად იმისა, რომ არც ისეთი ძალიან დიდი არა ვარ ასაკით და არც ძალიან პატარა, მე მახსოვს მაკარენკოს სწავლებებს ხშირად გვეუბნებოდნენ ხოლმე სკოლაშიც და ძალიან ცნობილი იყო დიახ, როგორც უძლიერესი პედაგოგი, რომელსაც თავისი სწავლებანი ჰქონდა და მე ვფიქრობ, რომ არაჩვეულებრივი, მაგრამ მაკარენკოს პერიოდში როგორც ჩანს, იყო საშუალება რომ ხალხს მიეღო თუნდაც ის გამომუშავებული, თუნდაც ის მიზერი, მაგრამ მიეღო. დღეს როცა აი თუნდაც ჩემთან არიან დასაქმებული ადამიანები. ანუ ისინი ენერგიას სადღაც გარეთ არ პლანკავენ. აქ იხარჯება ენერგია და ჩვენ აი ასე ენთუზიაზმით მოვდივართ, იმიტომ რომ სამშობლოს ერის ჩვენი ქვეყნის საქმე ვაკეთოთ მართალი სიტყვით. მაგრამ ჯერ ანაზღაურება არ მოსულა. რა ვქნათ ბატონო გოდერძე, სად არის ანაზღაურება, როცა სახელმწიფოში ფული აღარ არის? არ არის მასობრივად ფული, თორე ერთეულებში ის ფული საკმაოდ ბევრია, თუნდაც ჩვენი დიდი მოქალაქე ჩაფლით, რომელსაც სულაც არ უფიქრია, რომ ის თავისი მილიარდები გამოიყენებინა თუნდაც მცირე მეწარმეებისთვის მიესარა ასე რომ კეთილი საქმე დააკეთოს. კი ბატონო, მაშინ აი ეს არის საერთოდ კივილი, ზოგიერთ მასაა. გასაგებია ხო? აი მაგზით რომ იმან გააკეთოს არაფერი არ გამოგულო.
არა, ჩვენ უნდა გავარკვიოთ, მაგრამ ფული საიდან მოვიტანოთ? აი, კარგი, ფულზე არა, ივანიშვილს ფული რა ქნა? კი ბატონო, მოიქნება. არა, არ უნდა დავიხოცოთ, მაგრამ რა ქნა, საიდან მოვიტანოთ? აი, თქვიმე რომ უნდა ჩვენმა ქვეყანამ, ჩვენმა ხელისუფლებამ შეიმუშაოს ისეთი გამდილება, რომ ადამიანს კონდეს საშუალება თავისუფლად დაიწყოს მუშაობა. და რო არ მინდა დაგოდერზე, არ ქვია ესე უაზრო რაღაცებში ხარჯავენ დროს, რასაც დეკრიმინალიზაციაა. კი ბატონო. მაგრამ უბრალოდ ძალიან ყურადღებით. კი ბატონო, სამგებლობა რო გაფარა. ეხლა ჩვენ ძალას ხალხზე და ეს დაგშვება ეს. კარგი, მაგრამ რო ვებრძოლოთ, უნდა იყოს. აი, უყურეთ, რა თქმა უნდა, ძნელია წარმოსადგენად ის რომ აი რა გამოვნახოთ, მაგრამ თუ გამოჩნდება ადამიანი, რომელიც ამაზე იფიქრებს, რომ აი ეს გააკეთოს, ქვენ მოქმედება სხვაკეთებენ რა. აი ქვენ მოქმედება ხო შეიძლება ასეთნაირად გააკეთოს, რომ შეიქმნას ვთქვათ თავისუფალი სამკურნალო ზონა. კი ბატონო. და ამ სამკურნალო ზონაში იყოს როგორც ექიმები იყვნენ, ასევე მასწავლებლები იყვნენ, ასე ფინანსები ჭირდება. ხო, გასაგებია, მაგრამ საიდან მოვიდა? ეხლა იყვნენ ასევე, ვთქვათ, გარკვეულწილად წესრიგის დამცველები, რომ იქ იყოს გარკვეული პროფესიული სწავლების მასწავლებლები იყვნენ და თუ ვიღაცამ, ვთქვათ, აი დააფინანსა აი ამ წარმოდგენის, რა ქვია, ზონის შექმნა, როგორც ქვეყნის მოქმედმა, მერე ამ ზონა მიმუშაოს, ისე რომ თავიანთივე ნამუშევარი, თავიანთივე ნაშრომი. თავი შეინახო. იმას აღარ დაჭიდეს გარედან მიწოდება არის. კი, მაგრამ პროდუქცია შექმნან. პროდუქცია შექმნან. ის რამე პროდუქცია შექმნა შეიძლება. მერე სად უნდა გასაღდეს ეს პროდუქცია, როცა ხალხს გული არა? აი, ხო და ეს საქმე როგორ არის? წაი ჩაკეტილი წრე არის. ამ ჩაკეტილ წრეში ჩაგოგდეს. უნდა გამოვიდეთ, როგორც გინათ, უნდა გამოვიდეთ. კი ბატონო, აი მე ვცდილო პირადად. აი, კარგია. და ასე გვერდში დავიყენე ადამიანები, რომლებიც იბრძვიან მართალის ისმის და ჩვენ ვქმნით პროდუქციას, რომელიც როგორღაც უნდა, ნუ ჩვენი პროდუქცია გადის ეკრანზე, ანუ ჩვენ მაყურებლისთვის ვართ, ჩვენ ქვეყნისთვის ვართ იმ გაგებით, რომ მართალ სიტყვას ვეუბნებთ. აი ამ წუთასაც მართალ სიტყვას ვამბობთ, ხო ბატონო გოდერძი, და მაყურებელს ვაწუდით ამ ყველაფერს. მაგრამ როდესაც ჩვენ გვინდა ვთქვათ იმის პატარა საშუალება, რომ მივიღოთ რეკლამა, მივიღოთ რაღაცა, ანუ რაც არის ჟურნალისტიკაში გათვლილი, ჯერჯერობით აი ამას. არა, არა, კი ბატონო, აი ვჩვენები, მაგრამ კი ბატონო. არა, რომ დავასაბუთ ადამიანები, რომლებიც რომ არა, აი უმუშევარი ადამიანი ხშირად მიდის ლოთობისგან, ნარკოტიკებისგან, იმიტომ რომ მან აღარ იცის თავისი ენერგია სათახად. ეხლა მომიდამიყური, აი უმუშევარი ადამიანი არის პროსტიტუციას არის უმუშევარიც არის და უმუშევარიც, ხო? კი ბატონო. ყველას ვერ მოსწონოს, თვითონ გამოიჩინოს ინიციატივა. დიახ. მაგრამ აი ვისაც კი ინიციატივა აქვს და აქვს ინიციატივა გამოიჩინოს, ასეთი ადამიანი იმას უნდა ყველანაირად ხელი შეუწყო, რომ ის უმუშევარი გამოგვიჩინოს კიდე არ მომდას. იმიტომ ეს გეუბნები? ანუ უკმართ დომას, უკმართ შრომას. უკმართ არ იქნება, უკმართ არ იქნება. არცერთი მეწარმე არ გააკეთებს იმას, რომ უკმართ იმუშაოს. ის თუ პროდუქციას არ შეარჩევს წესიერად, აი თქვენ თუ თქვენი პროდუქცია წესიერად არ შეარჩიეთ, მაშინ თქვენ დიდხანს ვერ იმუშავებთ. მიუხედავად? რა თქმა უნდა. ამიტომ მეწარმე უნდა შეარჩიოს პროდუქცია, მაგრამ იმ მეწარმეს უნდა მისცეს საშუალება იმისი, რომ იმან იმუშაოს დაფყოლების გარეშე. დიახ. მიუხედავად? უნდა შეუწოთ, ეს ჭირდება არა მეწარმეს, არამედ ჭირდება ქვეყანას. ქვეყანას ჭირდება. ესე იგი, ეს არის ყველაზე ქმედითი, ესე მოგწონს ჩვენ თუ არ მოგწონს, შეძლებთ ამას თუ არ შეძლებთ, გამიგეთქეთი. რა თქმა უნდა, დაბრკოლება ძალიან ბევრი გვაქვს ახლა, ძალიან ბევრი სისტურები გვაქვს, თუნდაც ის წეღანავთ, რომ ჯანმრთელი ხალხი არის უმუშევარი და ჩვენ აქ ნარკომანებიდან დავასაკმოთ, მაგრამ თუ გვინდა ჩვენ ამ მდგომარეობიდან გამოვიდეთ და არა ვივიშვიშოთ მარტო, ხო? დიახ. მაშინ ეს უნდა გააკეთოს. ну как это я могу сказать ормоში რო ჩავარდება ადამიანი რა უნდა ქნას უნდა ამოვიდეს უნდა ამოვიდეს ყველანაირი ზის უნდა ეცოთ ამოვიდეს კი მაგრამ ხო შეიძლება რომ ვერ ამოვიდეს რომ ისეთი მაშინ გენ ჩახდება შეჭამს ხო გამიგე ჩვენ თუ ეს გვიდა მაშინ ის ერთი კაცი და ჩვენ ერთი კაცი ყოლავთ რა იმის გასა მო ჩვენ ის უნდა გავაკეთოთ უნდა მოვინდოთ ეხლა აი ამასთან დაკავშირებით მე მინდა ერთი კარგი მაგალითი მოვიდა კი ბატონო ხშირად რომელო ვესაუბრები ხოლმე ადამიანებს ასეთი ფრაზა მესმის ჩვენ რა შეგვიძლია? ჩვენ რა შეგვიძლია? ხო, ჩვენ რა შეგვიძლია? აი ჩვენ ძალიან ბევრი შეგვიძლია.
და ამიტომ მოვიტანა ესეთ მაგალითს. კი ბატონო. ვისაც რუსეთში თქვა ხშირად უულია საბჭოთა პერიოდში. აი მე სამშერ და ვიდო ხო მოსკოვში და ინგლისში მივნერებში ატას. ხოდა. ძალიან რაღაც მახსოვს მე რომ მაღაზიაში რო ხუდას და უტოვებდით. დიახ. ერთი ამბავი კონდეთ. მე რა თქვენი მათხოვარი ვარ რო იმინოში ერთ ძალიან კარგად ეს სცენა, ხო? კაბად. დაჩინი надо. იმინეტოში ნი надо. გამიგეთ? ახლა როგორ ხდება რუსეთში ხუდას ვერ დაუტოვებდით ეს. კაბლანს კაპიქსაც. კაბლანს ამდენ, კაბლანს. ახლა როგორ იყო? ან ხუდას ვერ დაუტოვებდი კი არა, ვერ წაართმევით. კი, და წონაში მოტოვება და ხურდებს დატოვება. არა, მე სპასარ ვეხები. კი, მე ხურდის საკითხებით ვეხები მარტო. რატომ ხდება ასე? რუსეთში აი ეს გამყიდველი გოგოები უკეთესი ადამიანები იყვნენ, ვიდრე ჩვენთან გამყიდველი. არა, ესენი კანონმორჩილები იყვნენ. არა, მეტად პასუხისმგებლები. ისიც რა არის, აი უფრო მაღლა, უფრო ღმაჩნდა განვიხილოთ ეს. აი რუსეთში არც ერთი ადამიანი არ უტოვებდა ხურდას, რუსები თვითონ. არ დაუტოვებს. იმიტომ თქვი რომ კანონმორჩილება არის, მომისმინე, კანონმორჩილება სხვა არის. კანონი არ იძლევა ხურდა დაუტოვო. კი, მაგრამ ეს არ შეიძლება თქვა. არა, რატომ არ შეიძლება შენი ხურდა მაღაზია და ხურდის დატოვებაზე არანაირად დაგჭირდა. შეიძლება იმის უნდა ეკითხა პასუხი, მაგრამ მე არ დამჭირდა. გამიგეთ ეს ესე, ჩემ ხურდას ნიშნავს, ხო? დიახ. მაგრამ რუსეთში გამყიდოს ხურდას არავინ არ უტოვებდა. და ერთი ქართველი რო აღმოჩნდებოდა სუმში, დუგუმში და ვიბალას მაშას რო დაუტოვებდა 10 კაპიკს ის იმისთვის ის იყო შეურაცხყოფა. იმიტომ რომ აზრი არ ქონდა, გამიგია თელი წელს მანძილზე აი 10 კაპიკი ვიღაცამ დაიდოა რა აზრია მითხარ. მართლაც ნუ ბო? მართლაც. ამ კი ყველა გამყიდველი დღეში აი მაგ მეთოდით დღეში მაგ მეთოდით სულ 20-25 მანეთს აკეთებდა. კი. თვეში გამოძევოთ 600-700 მანეთი. და მაშინ 700 მანეთი თვეში დიდი ფული იყო, ხო? ეხლა უყურეთ რა ხდება, ვინ გააკეთა ეს? ჩვენ არ გავაკეთეთ? რუსეთში რუსმა ხალხმა გააკეთა ის, რომ ხურდას არ იტოვებდნენ, გამყიდველები აზრდნენ და ჩვენთან ჩვენ გავაკეთეთ ის, რომ ჩვენი გამყიდველები ჩვენ ხურდას არ გვაზრდნენ. აი შევძლეთ, ხო, ჩვენ შევძლეთ ეს. რუსებმა ისწრდა, ჩვენ შევძლეთ. თუმცა რუსებში ციკვნენ გამონაკლეს. არა, გამონაკლეს, მე გეუბნები მასაც. ჩვენ ეს საერთოდ სხვა ძგილი. ასე იყო ახლა ვერ წერ გაიწერ. ესე იგი ხო შეძლეს რუსებმა რომ ხურდას არავინ არ იტოვებდა. ჩვენ ხო შეძლეთ ის რომ ხურდას არავინ არ გაზრდებდა. ესე იგი რაღაც შეგვიძლია, ხო? ძალიან შეგვიძლია. ოღონდ ჩვენ მენტალიტეტი უნდა გამოასწოროთ. ყველა თავის გამოსწორებდნენ და ისოს ყველაფერი. და მაშინ შეძლეთ ჩვენ მარიხვანის მოწერლების და სამუშაოს და ყველაფერს. აი ახლა მე მეტად კიდევ შევახვალეთ ჯაჯანძის შოუში მოწერლები. იქ იყო ერგემლიძე, იყო ეს ბადურაშვილის ბებიან კაბატონზარი. იყო ერთი ფსიქიატრი, ფსიქოლოგი იყო ერთი. იყო ჩემთვის ძალიან საყვარელი დეისაძე. აი რატომ მოხვდათ ეს დეისაძე? საერთოდ რატომ მოხვდათ? საყვარელი ბჭყალებში. ბჭყალებში რა თქმა უნდა, რა. დეისაძეს ბერძეში ერთი კუთესელი გოგო რომელსაც ლექსი თქვა თავის დაწერილ და წრწრწრწრ გაუგდა ტელევიზორს. წრწრწრწრ გაუგდა ტელევიზორს სულ. სუგინება იყო. მე ვერ გავიგე რა ხდება. ჯერ რატომა მოიყვანა ასეთი ჭრელი საზოგადოება იყო, საუბარი არ გამოვა. რა თქმა უნდა. იყო საიაზრი არ იქნება, ხო? იყაყანეს ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. ვინც კი რამეს სწორის თქმას დააპირებდა, იმ წუთში ბურჩაჩრიდნენ პირში, იმ წუთში. ერგემლიძემ თქვა ერთი სიტყვა, რომელიც საფლე მენტალიტეტი მოხოდა იმ ფსიქიატრმა, მართლა გაიგიჟა თავი. აი მე მან კი უთხრა მე რომ რა მოხდა რომ ცუდი მენტალიტეტი არისო? აი მე საფრთხე მენტალიტეტი მაქვს. ყველას გასაგონა პიუნე, საფრთხე მენტალიტეტი მაქვს. ჩვენ თუ რამე განათლება და ცოდნა მივიღებთ? რა ვიცი მე, აზრი რომ რატომ? მე არ ვფიქრობ რომ ცუდი საფრთხე მენტალიტეტი რაც აგვიშენა, აგერ ჩვენი არასაფრთხე მენტალიტეტი დავლეზე და დავანგრე. რა, სამაგიანა წარმოიშვა მეორე მენტალიტეტი. ხო, რა მეკითხა? აი ეს შოუ მე ვერ გავიგე რისთვის იყო. იმიტომ რომ ყოველი
ტელევიზიაში იქნება გადაცემა თუ რადიოში იქნება გადაცემა თუ სად იქნება თუ წიგნი და ეს უნდა იყოს მიმართული იმისათვის რომ საზოგადოება უკეთესობისკენ წაიყვანოს. დიახ. სხვა ფუნქცია არ უნდა ქონდეს. ამას გინდა ცენზურა და არაფრით, გინდა კორექტირება და არაფრით, გინდა რედაქტირება და რაღაცნაირი საქმე. მაგრამ თუ რაღაცა ქმედება საზოგადოებას ეწევა უკან ცუდისკენ. დიახ. მაშინ ეს არის მავნე. და თუ კარგისკენ ეწევა, ეს არის ძალიან კარგი, ხო? და როდესაც შენ ასეთ ხალხს მოიყვანს, სხვადასხვანაირ ხალხს, როცა იქ ერთმანეთის პირში სიტყვის გაღლეთის მეტი არაფერი არ არის, ხო? და თანაც გადაცემას დაამთავრებ ისე, რომ იქ არაფერის შედეგს არ ზდები. არამბულ რომას ესე უნდა უშოთ და ეხა ჩვენ პატარა გადაცემაში ვამბობთ, ხო, რომ როგორ უნდა უშოთ, აი იყოს ესეთი ზონა. სხვათაშორის საბჭოთა კავშირის დროს მარტო ის კი არ იყო მაკარენკოს დროს ესა. მე დამდრევამდე რა იყო? იყო ციხე და იყო შრომით გამოსასწრებელი კოლონიები. სადაც ციხეში არ სწავლობდნენ, ნაცო. ისინი შეურებლად ხუთი დღე მუშაობდნენ, მე გარკვეულ დროში ორი დღის მერე სახლში უშვებდნენ. ამათ მე ისე ჩადიო გარკვეულ დროში, აი პრიუჩი რომ მუშაობს, თქვა, ხო? ხო, აი ესე. ხო. და ხელთან ასაზრდნენ მე. და ვინც ნორმალურად მუშაობდა, იქიდან მოდიოდნენ. მოგონდათ ისეთ თანხა რომ ვინას იშენებდნენ სოფელში? მე ვიცი, ახლა ჯაი მომაჩინეს ბიზნესში, ეგრე ისე 8 წელი იჯდა ციხეში. 8 წელი ნიუტონში ცხოვრობს. 8 წელი ციხეში იჯდა, იქიდან რომ გამოვიდა, ჩამოიტანა ფულიდან რომ სახლი აიშენა. შრომელი ბიჭია, გამიგეთ? ხო. აი ის სულისკენ რაღაც ასულა. მაგრამ ციხეში რომ ჩასო ამას ამ მარიხვანას წერეს რომ იმდენი ნების ყოფა კონდეს რომ არ მოძიოს ან თავისას მიხედოს ან რაღაცას გაუმკლავდეს, მაშინ არ მოძებს ამას. გამიგეთ? მაგრამ თუ არა ნების ყოფამდე რომ იმის თავი შეიძლება ის რომ მოხდება ეს სიტუაცია სადაც იმას დიდი ნების ყოფა ჭირდება რომ იქიდან თავი კარგად გამოიტანოს, იქ ვეღარ შეძლებს ეს. ამიტომ იქ ჩასვლა აქვს დანიშნულება. გასაგებია, ბატონო გოდერძი, მე ვფიქრობ, რომ ასე თუ ისე მივაკლიეთ, აი რაღაცა გზა მომნახეთ, ხო? მარიხუანასთან და ნარკომანიასთან დაკავშირებით, მარიხუანა, რომელსაც უმეტესობა არ თვლის ნარკოტიკად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ რაღაც ნარკოტიკია, სუსტი ნარკოტიკია, კი, ნარკოტიკია. მეორე ის რომ დეკრიმინალიზაცია, მე არ ვიცი, ამისთვის რა საჭირო არის ბრძოლა, მაშინ როდესაც იმისთვის არის საჭირო ბრძოლა, რომ ის მარიხუანასკენ აღარ წავიდეს. ანუ დიახ. ეს თუ ბრძოლა დეკრიმინალიზაციის საჭიროა, იმიტომ რომ აი ეს ხალხი არ მოხდნენ ციხეში და უფრო არ გაუბრუნდნენ. მაგრამ კარგის გამოყენება უნდა კარგისთვის გამოვიყენოთ, და რა სულისთვის. ესე იგი დეკრიმინალიზაცია მოხდნოთ და ესენ მიუშვოთ თავენდებას, რომ მოციეთ რამდენს უნდა ეს ფეს. და ბოლოს გთხოვთ დაგვიკავშირდე ჩვენს ტელეფონზე 2-96-15-29 ან 2-18-25-19 და გაგცეთ პასუხი იმ შეკითხვებზე, რომელიც წინა ბლოკში შემოგთავაზეთ და ეს კითხვები არის თუ არა მარიხუანა ნარკოტიკი, არის თუ არა საჭირო ბრძოლა მარიხუანას დეკრიმინალიზაციისათვის და საერთოდ არის თუ არა მარიხუანა დაავადება და დაგვიკავშირდით თქვენი პასუხები მოგვეცით და ბოლოს რითი უნდა ვებრძოლოთ იმას რომ ჩვენ აღარ ვიყოთ უმუშევრები, ანუ იქნებ გზაც დაგვანახოთ ამის, იმიტომ რომ ბატონმა გოდერძიმ საბოლოო შედეგად დაგვეყენა ეს საჭიროა შრომა, რომ უნდა იშრომოს ადამიანმა, საჭიროა შრომა, ვიცოდეთ შრომის ფასი და რომ არ წავიდეთ ვთქვათ ცუდი გზისკენ. და ეს სოციალური დაავადება ცოტა შევკვეცოთ, თორე დავიჭიროთ, ციხეში ჩავსვათ, მოვკლათ, დავკლათ და ასეთი რაღაცები ალბათ სისულელი არის. ხო, ბატონო გოდერძი, მოკლედ მე ასე გავიგე თქვენი ნათქვამი და ისიც ალბათ საინტერესოა, რომ უკმათ შინჯდომას ენთუზიაზმით, უკმაჟდომას, უკმაშრომა ჯობია. ენთუზიაზმით შრომა ჯობს და მე რაღაც გამოსაღები იქნება, საიდანღაც მოვა სახსრე. ერთი და სიტუაციიდან ის დასასრულს ხო?
ყველა დაავადების, ყველა დაავადების ერთადერთი მკურნალია შრომა. ამას მე ვამბობ სრული პასუხობით და მაგალითსაც მოგიტანთ ახლა ძალიან კარგი. ჯუმბერლეჟევა გადადებული იყო. ჯუმბერლეჟევა თუ იცოცხლებდა კიდე იმის მერე ერთ თვეს თუ ორ თვეს არ ეგონათ. ისე დაავადება ჰქონდა. მაგრამ იმის მერე კაცმა აი ამ შრომით, შრომით, თავის თავზე მუშაობით და შრომით მიაღწია იმას, რომ მთელი მსოფლიო არალიზის შემოიარა, მსოფლიოში ერთ-ერთი გამოჩენილი კაცი გახდა. მე მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ ჯუმბერლეჟევა იყო ადამიანი, რომელმაც მსოფლიო ფეხით, ველოსიპედით შემოიარა. ველოსიპედით შემოიარა. მოგცა ის მაგალითი, რომ შრომით შეიძლება აი იმ ძნელი ძიმე დაავადებების განკურნაც კი და არა მარტო მარიხვანას. და თუ ვინმე ხარ დასასაქმებელი და გინდათ მუშაობა, ჩვენ შეგვიძლია პეკატივიში, ჩვენს სამსახურში, რედაქციაში მოგიწვიოთ, ჩვენ გვაქვს ადგილები, შეგვიძლია პრაქტიკაზე, საწარმოო პრაქტიკაზე გაიარონ ჟურნალისტიკისა და იურიდიული ფაკულტეტის კურსდამთავრებულებმა, ან თუნდაც სტუდენტებმა და პარალელურად იმ მოსულებმა, ვისაც სურვილი აქვს ჟურნალისტიკის ან იურისპრუდენციის შესწავლისა, ჩვენ გვაქვს თეორიული და პრაქტიკული მეცადინეობა, ასევე ვიწვევთ სტაჟირებაზე ოპერატორებს და მემონტაჟებს. მოგძანდით ბატონო და ცოტა ხანი ჩვენთან ერთად იშრომეთ, ისე რომ მოიტყვით იმას, რომ სამსახური ვერ ვიშოვეთო, აგერ გთავაზობთ ვაკანციებს. მე მინდა შეგახსენოთ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ტექნიკურ მეცნიერებათა დოქტორი, დოცენტი, მათემატიკოს პროგრამისტი ბატონი გოდერძი როჭიკაშვილი და ძირითადი თემა ჩვენი გადაცემისა იყო მარიხუანას დეკრიმინალიზაცია. მე გახლავართ ამ გადაცემის წამყვანი ჟურნალისტი ქეთი სესიაშვილი, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. მადლობთ ბატონო კოტაძე, ძალიან დიდი მადლობა. და კიდევ გვეწვიეთ საინტერესო თემებით.